გამარჯობათ, ეს არის ვალატაოს პოდკასტი, მორგის სერია ვალატაოს პოდკასტის. ასოი რაღაცა იმისავით, რა salesman-ისავით, მე სულ ეგრე ვიძახი ხოლმე, რა, სულ იგივე დავფიქრებლად რა. საუკეთესო პოდკასტი. მინდა რომ განსაკუთრებული გავხადო, მაგრამ არ ვიცი, დღემდე განსაკუთრებულად დღეს სტუმარი გვყავს. ნუ ჩვენი პოდკასტი კულინარიასთან და იმასთან ძალიან ახლოს არის, ამიტომ ჩვენი სტუმარი არის. მე ძალიან შორს კულინარიასთან. ძალიან შორს ხარ? რაღაც მეგონა შეგეშალა სტუმრები. ხო და რა მე ელაპარაკებ კულინარიაზე. შენ ელაპარაკებ კულინარიაზე? აუ, და მაი კვერცხის ის ხო, ერთ-ერთი კვერცხი იცის ის ანუ მე მაგარი ტექნიკა. გითხარი, კაი, მოი დავწყოთ რა. ხო, მე იცნობთ და 100 კერძი მაიონეზისგან. ისგან? მაიონეზი თუ გაკეთე 100 კერძი. მაიონეზი ხო არა, კაი, ჯანმრთელს რატო მაიონეზის სუპი, მაიონეზის ნამცხვარი და ასე შემდეგ. აჩა. ათქვეფილი კვერცხი, ესე ჩვეულებრივი კვერცხიც არ შეუძლია რა, ანუ შეუძლია, ანუ ათქვეფილი ტაფაზე დააგდოს თლიანი კვერცხი. ურევს ტაფაზევე, ან ტაფაზევე დაჟე. ნაჭუჭებიანად დააგდოს ტაფაზე. ნუ ეგეც ერთი-ორი შეხვდა, ისე ურევს რომ არ ჩანს რა. კი. ისე მართლა კარგია ნაჭუჭი მაგაზე ხა დავფიქრდი, მაგრამ კაი, ეგ არ გინდა რა. ეგრე შეწელა. კარგი, ერთ რაზე ვაპარაკობდით სოკოებზე ნიყოს. არ ხომ მინდა სოკოებზე, მაგრამ კაი, ძალიან ისე შევდივართ. კაი, მოვედ. კაი, მე მქვია თემო. თემო, ხო, ჯერ შენს შესაძლოა. მე ვარ თემო კაკუჩაია, პროფესიით ვარ ბარმენი. 11 წელიწადი ამ პროფესიაში ვარ, მაქვს თბილისში გახსნილი ერთ-ერთი პირველი კოქტეილ ბარი, სადაც ხალხს ვასწავლეთ კულტურას, სმის და საერთოდ ზოგადად ქცევის ბარებში რა. ვაუ. როგორ უნდა მოიქცე ბარში? ან იქცევი ნორმალურად, ან გააჯვი. ესეთი არის ჩვენი წესები რა. და როგორც ყოველ წესიერ ბარში ესე უნდა იყოს საერთოდ რა. და ნორმალურ ქცევაში რა, ანუ როგორ? რა გადის მაგ ნორმალურ ქცევაში? რომ არავის არ უნდა აწუხებდეს შენი ღრიალი ან რაღაც უზდელული მოქცევა, არ უნდა შეეკამოთო ბარმენს, არ უნდა დაამცირო მიმტანი ან კიდევ ვინმე სხვა თანამშრომელი და ასე შემდეგ რა. პატევის თემა იგი ყოველთვის მიმართ რა. შენ რომ შემოდიხარ ბარში, მე უკვე გცემ პატივს, რომ შენ ჩემი სტუმარი ხარ რა, უეჭველი, ვინც არ უნდა იყო. რავი, ნებისმიერი წარმომადგენელი პროფესიის, ან სქესის, ან რელიგიის, მე უკვე შენ პატივს ვცემ, რომ შენ ჩემ ბარში შემოხვედი. ხო, სწორია. ხო, და აქ ბევრს პრინციპში არ აქვს ესეთი ისე, რომ ხა რადგან ბარში მე მივედი და მე ფულს ვიხდი, ვითომ ყველაფერი უნდა გააკეთო და კი, და საერთოდ ხო იგი ყველაზე ცუდია რა, მე შემიძლია ფული არ გამოგართო, თუ დამევასე, საერთოდ არ გამოგართნე ფულს. რომ მეთქი, აჰა, დალია ისე რა. პროსე კაი ტიპი ხარ. აუ, მაგაზე მაინტერესებს კითხვა, რომ მე შევსწრები რომ მიხონდეს რომ იშვიათ დავდივარ ხოლმე ბარებში და რაშიც ვარ ნამყოფი იმას ბარი არ ქვია, ანუ უბრალოდ ბარის სტორიკა დგას რა. და იქ ვიღაცები რომ მოდიან, მაგაზე რა პოლისი გაქვთ, რომ იგეუნება რომ ეს ამაში გამირიე ან რაღაცა. მაგ დროს ეონები მოდადექი და შენ გააკეთე მაშინ. აი ეს როგორ არის ბარში, ანუ ძალიან ახო კონკრეტული მენიუ არის. აი რაღაცები რომ შემირია და მოდი ერთხელ იყო ეგეთი სტომარი იყო ერთხელ მითხარ რომ აი ეს შეურია ეს რომი დაუმატე მე ის ტეკილა გააკეთე ეს გააკეთე და იცი რომ რაღაცას აი სირობას ლაპარაკობს რა გინება შეიძლება აქ ყლეობას ბაზრობს რა პირო გითხრას იმიტომ რომ ხო აი ნუ მოკლედ ეგ იქნება საშინელი სასმელი ფსელი გამოვა და უპასუხე რომ შემოდი და გააკეთე მეთქი შენ რატომ ეძერსკებიო მიპასუხა ესე მეთქი რა შენ თუ იცი რაღაც რეცეპტი შემოდი გააკეთე მოგცემ წინსაბარს და ერთი გააკეთე იმიტომ რომ ბევრი სტომარი შემოსულა ჩემთან იმენა სტოიკასთან გულწრფელი შეთავაზება აბსოლუტურად ხო მოდი გააკეთე რა პრობლემა არა და შემოვიდა და გააკეთე და მასინჯობს გასინჯო მეთქი უგემური არის მეთქი ცუდი გემო აქვს მეთქი და აუ შენ პროსტ ჩემპიონში მეონებიო მაგას მეთქი რა შუაში 5 წამია გიცნობ რატომ უნდა გითხრა რამე შენ სპონში ცუდი ხო თქვა პროსტა ობიექტურად გეონები რომ ეს სასმელი not drinkable რა ხო ვერ დაარ ხო რა ასე რომ არიან ეგ ძალიან ბევრი საინტერესო კადრი არის არის მე რომ დავიწყო ისტორიების მოყოლა ბარიდან აუ კი მაგის იგი მაინტერესებს ხოლმე იმიტომ რომ აი ბარში არ ვიცი მაგრამ ბარში ბევრად საინტერესო რაღაცები ხდება ალბათ მე მუშაობდი ანუ სკოლის პერიოდში რაღაც სკოლის არ პირველ კურსში რაღაც მუშაობდი ჰოსტელში რა და იმდენი რაღაც დამიგროვდა იმდენი ჯულის ხალხი ანუ ნებისმიერ სერვისის ადგილში რომ იმდენი ტიპი შემოდიოდა რომ ხო საერთოდ ხალხთან ძალიან საინტერესო არის მუშაობა პირველ რიგში აი მაგ მიზეზით ეგ ასპექტიც მოგწონს ხო კი მომწონს კი და მე 2009 წელს დავიწყე ეს პროფესია მე მოსკოვში გავიზარდე და იქ ცხოვრობ მთელი ცხოვრება და იქ თავიდან დავიწყე ბარმენობა, ვაფშე მიმტანი ვიყავი ერთ-ერთ კაფეში. უბრალოდ მომიწონა იქაური ატმოსფერო რა. სკვოტი ერქვა მაგ ბარს და როგორც ამდულ სკვოტებში ეგრე იყო ყველაფერი.
არ იყო რაღაცნაირად აღრიცხული სტუმრებისთვის მაგიდები ან დასაჯდომი ადგილები თუ გინდა დაწექი თუ გინდა იდექი რაღაც მის იყო კიდე გალია იყო ჩიტის იმას შეიძლება დაჟდომა მოკლედ რა და მე მთელ თავისუფალ დროს და ვაფშე დროს ვატარებდი ბარმენთან ერთად იქ მოსწევის მოწევა რაღაცა მოვიდა უნდა მივეხმარო გადავტვირთო გადმოვტვირთო და ბარმენჯმა მითხრა რომელიც შემდგომ ჩემი მასწავლებელი გახდა სერგეი ჩესნოკოვი მითხრა თუ გინდა გადადიო ბარშიო რა იმით დაიწყო ბარმენობა და კარგი მეთქმა მეგონა ახლა ეგრევე ბარმენი გავხდებოდი და მოკლედ წელიწადი ვიყავი შნირი ჩემი ბარმენების ჩაოლებრივად და იმენა შნირი ვიყავი რა რაც კი ბინძურის საქმე იყო გასაკეთებლად ვაკეთებდი მე ვიღაცა მარწყია მე უნდა გავიდე მოვწმინდო რაღაც ის დავარდა ბინძური უნდა ავიღო ნაგავი გადავყარო და მოკლედ კოქტეილებს არ ვიმაკარეს საერთოდ სანამ არ ჩავაბერე თითქმის ყველაფერი კლასიკიდან რა 70 კოქტეილი არის კლასიკაში კლასიკაში ანუ ეგ რაღაცა ისინი არის ეს არის ბაზა სტანდარტები არის ხო რა ბაზა არის რა გასავლი და ისინი გასავლდნენ ხო თვითონ ბარმენები რა ბევრი შრომა struggling სულოფლიანი და დიხარ მეძახდნენ ბობელში ისკი გაუქთ ნახე ეს არის Fight Club რო არის ფილმი კი და ეს ბობი რო არის რა ეს რო ეხუტება რა როდესაც ეს ფსიქოლოგიური მასე მახსოვს როდის არის შენ იცი კი მე მახსოვს და ფილმის დასაწყისში როდესაც ეს იმასე რა ფსიქოლოგიურ რაღაც გაკვეთილებზე თუ რა ქვია მაგას წრეებზე და ერთ-ერთი არის ყვერი მოვაჭრეს იმიტომ რომ კიბო ქონდა რა ამის ყვერების და ზუზუები გაეზარდა ამის გამო და სულოფლიანი იყო აქ და ეს ეხუტებოდა და მე ჩემი უფროსი კოლეგა რომელიც ესეთი სიმაღლის იყო ჩემზე ორჯერ დაბალი მე ხუტებოდა ეს ზუზუეში მენებოდა ბობელში ისკი ვაუ სულოფლიანი მქონდა კიდე რომ სულ დარბოდი ზემოთ ქვემოთ რა და მაქედან პირდაპირ საქართველოში ჩამოხვედი მე თუ იქ არა 11 წელიწადი ვიმუშავე თითქმის ბარმენად მე 29 წლის ვარ და 29 წლიდან ალბათ 25 ვიცხოვრე მოსკოვში რა ანუ მე თბილისში 2017 ჩამოვედი თბილისში კი 2017-ში ხო და აქაც ეგრევე ბარის ერთ წელიწადში ბარი გავხსენით ხო ჩემ მაგმიზეზი ჩამოვედით მე და ჩემი პარტნიორები აქ რო ბარი გაგვიხსნა რა აი იმ ხო კიდე იმას მაინტერესებს რა თქმა უნდა ერთ წელი პროსტა გამშავთ რას და მე ეგ კლასიკურად ჩააბარა 70 კოქტეილი მე სრულად ბარმენი იყავი თუ პრინციპში უკვე მაგ დროისთვის უკვე ბარმენობდი ესე ვთქვათ რა მაგრამ მე არ მქონდა ყოველდღიური პირდაპირი კონტაქტი სტუმართან. მაშინ ვაკეთებდი კოქტეილს, თუ მეუნებოდა ბარმენი რა რაღაცა ეხა შენ გააკეთე მაგალითად, ხო? მაინც პრაქტიკა მქონდა და მე რო ჩავაბარე უკვე ვიყავს უყოფილი ბარმენი, რომელსაც უკვე მე მყავდა ჩემი ასისტენტები და ასე შემდეგ რა. და ვიღაც ტიპები და მე ისინი მყავდა მეტყმაში რა. ხო და ეგ რა თემა არის? საჭიროა, იმიტომ რომ ყველგან არის კი, როგორც მე ვასწავლეს, მე ის უნდა ვასწავლო, იმიტომ რომ ესე იგი ის ვერ გახდება ჩემნაირი რა. მე თუ არ ვასწავლის მაგრამ სიმართლე არის, ანუ შენც თვლი ეგრე რო არის. ყველა პროფესიაში ის არის საჭირო არის. მაინც იცი რა არის ეგ მართლა ძალადობა და რაღაც კი არის ხო რა. ხო, ერთობი რა. ტიპს ვაუფლიანებ რა მუშაობაში რომ ჩემსავით ისწავლოს რომ ჩემს გვერდზე ცოტა ხანში იდგეს ჩემსავის უყოფილი კოლეგა რომელსაც მე ვენდობი საქმეში რა. იმიტომ რომ ბარში მუშაობა თან მოსკოვში როცა მუშაობ მაგაც იგივე არის პრინციპში როცა აქტიური ბევრი მუშაობა არის და შენ არა მარტო პროსტა ასხამ Red Bull ვოდკას რა ძალიან ბევრი გასაკეთებელი მიზანპლასების წინასწარ ინგრედიენტების სიროფები მოსახარში პიურეები გასაკეთებელი ну მოკლედ ძალიან ბევრი საქმე არის 80% შენი კოქტეილის კეთდება სანამ ბარი გაიხსნება 2 საათით ადრე რა არის რეცეპტები რეიბი უნდა მოხარშო რეიბი უნდა გააკეთო მე დარიჩინის სიროფი გააკეთო დაწურო 30 ლიტრი ლიმნის წვენი მაგალითად მოხარშო 15 ლიტრი შაქრის სიროფი რომ იყოს ერთნაირი სტრუქტურის და კონსისტენციის აუცილებლად რა მასტერები რო არიან რაღაცებს რო ჯერ მომზადება არის მთელი ის რა. ანუ საერთოდ ეგრე არის ახლა მაგალითად რესტორნებშიც ეგრე არის რა როცა თვითონ ესე ესე იგი რესტორანში რომ მიდიხარ შენ რატო იღებ 15 წუთში კერძი რატო ხდება? ხო, იმიტომ რომ მომზადებული არის. გაყინული არის. არა, ინგრედიენტები უკვე არის დაჭრილი თქვა. მე სუ izmena მეწყამი, რომ მგონია რომ რაღაცა გაყინული ან წინასწარ გუშინ გაკეთებული. არა, აუცილებლად ყინავენ, პროდუქტი უნდა გაიყინოს. პროდუქტი უნდა რა პროდუქტზე ესაუბრა? ხორცი მაგალითად რა. ხორცი. არა, ეგრე ინდივიდუალურად ეს ამს გონია ის კაფეში სახელი რესტორანში გაყინო არა უშავს. თუ გაიყინება ნებისმიერ შეიძლება შოკირებული -35-იანი აქვს საყინური და ისე ყინავს ხორცს, რომ არც ერთი მაგას სასარგებლო თქვა თვისება არ იკარგება. ხაბრე როგორ გაალღობს. არა, ვატოს ხო რაღაც სკულის ხომ მგონი, იმიტომ რომ აი ხშირად არის ხოლმე რომ ის რაღაცებს რომ პასტას მაგალითად შედგავენ მაცივარში გამოგიღებენ მიკროონლოკაში და მე მაგას ჭამს. პასტას თბილისში 10-დან 9 რესტორანი ვერ აკეთებს.
ვერ აკეთებს 10-9 რომელი აკეთებს მე კარგი პასტა არ ვიცი აი იტალიური აკეთებს ღვინის ქარხანაში ბონ ტემპი რო არის პინცერია აკეთებს ან თავიდან ბომდე თავისით თუ რას გულისხმობ თვითონ საერთოდ აი საერთოდ წყალში რო აგდებენ და არ დავიწყოთ ის თქვა შეიძლება ეგენი ყიდულობენ მაკარონს რაღაც მაგრამ თვითონ მთელი მეთოდი მომზადების არის წესიერი რა თუ მინდა პასტა მეჭამ კი დროს სხვა ეხა კარბონარას როგორ აკეთებენ თბილისში ხო აი კარბონარა მაქვს დაჭამი და შეშლება კარბონარაში და აქ ნაღების გემო რა სუფრო გავს ხო მე მიყვარს ნაღების გემო საერთოდ ნაღები მიყვარს მაგრამ როცა უკეთებ კარბონარას ვერმიშელის ფაფა არ მინდა რომ შევჭამო რა ცოტა იმით ლორით ხო ლორით ხო ხო რა ყველაფერს უკეთებ ნაღებს ყველა პასტაში აქ რა და ნაღები სულაც რამოდენიმე პასტაში შედეს ალბათ და რა უნდა გავუკეთოს ნაღების ნაცვლად კარბონარა მაგას არ უნდა ნაღები თუ გინდა მოგიყვებით მე როგორ ვაკეთებ თქვა კარბონარას მაგალითად ნუ პირველში ზეითუნის ზეთით ვიწყებ ყველაფერს ზეითუნის ზეთი ტაფა ხახვი წვრილ დაჭრილი და ერთი ხა ის უნდა იყოს მონტაჟი ერთი კვილი ნიორი რა დაჭყლიტილი ამას ყველაფერს თუშავ ესე მე ზემოდან ყრი ნუ მე უფრო აქ ხა გვანჩოლი არ იყიდება რომელიც საჭირო არის რა вообще ღორის ლოყის განკეთება ეს კარბონარას იმდულეში ну ნებისმიერი კაპჩონი ნაწილი აიღე შებოლილი ღორის ხორცის რა ну ბეკონი ყოველს ნორმალურად წავა ბეკონის რა მაგას მე დაწილოთ უმატებ ან თუ გინდა პატარებოდ ну კარგი შაშოლო დაჭერი მიაყარე და ეს კარგად მოთუშე რა ერთად რა უნდა შეიწოს რომ ამან გემო გამოიტანოს რა Z-მა 90-მა გამოიტანოს გემო მე შემდგომ უმატებ ერთ ჭიქა თეთრ ღვინოს და თუშავ რომ ალკოჰოლი ამოვიდეს შო ამას გადადებ გვერდზე რომ უკვე მაკარონი თქვა მოიხარშა შენი პასტა სპაგეტი მოიხარშა წყალი გადაასხი წყალი არ უნდა გაავლო მაკარონს ზოგი რო აკეთებ აი ჩვენი ბებიები რო აკეთებენ რომ მოხარშულ მაკარონს კიდე წყალი უნდა გაავლო და გარ უნდა გააკეთო არანაირ შემთხვევაში პროსტა ის წყალი გადაასხი რა ვიცი უფრო ჩქარა გაცივდეს არ ვიცი რა ლოგიკა არის ეგ საერთოდ ხო რაღაც გავიგე რა მაგრამ соусისთვის კარბონარა соусისთვის გჭირდება აუცილებლად რამოდენიმე ის მაკარონის მდუღარე წყალი რა სადაც მაკარონი იხარშება რა არის კარბონარა соуს ეს არის კვერცხის გული პარმეზანი პილპილი და მარილი ესე იგი დახეხე პარმეზანი მოაყარე მარილი პილპილი ჩააგდე კვერცხის გული ამ მასაში ყველის მე ორ კვერცხის გულს ვაგდებ მაგალითად და ზემოდან ვასხამ 3-4 კოვზი მდუღარე წყალი პო. ანუ ჩავიწეროთ. ამ ვიდეოს მე ვონი თავიდან უნდა უყურო რომ ჩავიწერო რა. ესე იგი და ფოტოები გამოგვიგზავნეთ. ყველის და კვერცხის გულის მასა ზემოდან ვასხამ მდუღარე წყალს, რამოდენიმე კოვს და ჩქარა ვურევ რა. ეს ჯერ ხდება ცალ-ცალ ერთმანეთისგან ყველაფერი. მე ეს უკვე соус როცა გამზადა კარბონარასი, მე ეს პასტა შეურიე აი ამ ხახვის და ნივრის და ბეკონის მასა შეურიე და მე შეუყვანე ეს აი ეს კვერცხის გულის და ყველის მასა. ორჯერ ამოურიე და всё კარბონარა მზად არის. კარბონარა უნდა იყოს ყვითელი ფერის. კვერცხის გულის გამო თეთრი თუ არის გააბრუნეთ უკან. ეგ ნახებია გამოყენებული. გასაგებია. და ბარემ მე ხა ლოგიკურ კითხვა რომ ამ ბარის ბარმენობიდან რაღაცა კულინარია ჩემი მასწავლებელია სერგეი ჩესნოკოვიძეს თავიდან თქვი მე ვუნებოდა რომ აუცილებელი არაა რომ მზარეული იყოს ბარმენი მაგრამ ბარმენი უნდა იყოს მზარეული ყოველთვის რა და რატო ჩემ პროფესიაში საერთოდ რა მე მაინც მუშაობ პროდუქტებთან რა არა მარტო სასმელთან ხო მიქსოლოგია იმის აზრი არის რომ შენ იღებ რაღაც უალკოჰოლურ ნაწილს და ურევ ალკოჰოლურ ნაწილს და ამით ქმნი დაბალანსირებულ სასმელს რომელშიც არის ტკბილიც, მჟავეც, ცხარეც, მწარეც და ასე შემდეგ. ინგრედიენტებს რო იცნობ და რა გემოების მიღება შეგიძლია ხო რა. მე ერთ სიტყვას ვიტყოდე, მაგრამ არ მიყვარს ეგ სიტყვა რა. შეფ კონსტანტინე რამოვიდა გემოების თამაში, მაგრამ მე სხვა სიტყვა ვისწავლე, გემოების წოწიალი მაგალითად. გემოების თამაში. აი გემოების პორტხიალი ეგეც ამოვიდა. ნებისმიერი სხვა რაღაც სინონიმი რა, როგორც არა გემოების თამაში. მაგრამ მეთახმები კონსტანტინეს ეს სიტყვა კარგად. აუ შენი პირველი ის რაც იყო MasterChef-ში, ხო რაღაც კოქტეილ ვერსია იყო რაღაც დამავიწყდა. ხო. არა, ჩაკაფული. ჩაკაფული, ხო. ხო. ჩაკაფული გავაკეთე. ვაფშე კოქტეილი მე გავაკეთე ბარში შარშანწინ. ბებია ჩემი იყო ჩამოსული მოსკოვიდან და არ მიჭამია ჩაკაფული არასოდეს. მართლა მოსკოვში არ მქონდა მაგის საშუალება და მოკლედ გააკეთეს რა ჩაკაფული სახში და მე მივედი დილით სამსახურის მერე
მაშინ მეწეოდი მოსწევს მაგარია მოწეული დილის სუშნიაკი რო გაწუხებს რა ესეთი რაღაც ივლისი რო არის თუ რაღაც დროა ძალიან ცხელა უკვე და გავაღე მაცივარი და მაცივარში იდგა 2 ლიტრიან კილაში გადასმული ჩაკაფული რა პირდაპირ დალი და მასა იყო ქვემოთ უკვე და ზემოთ იყო ეს სითხე და მოგეთ მოვიყუდი და ისე კარგად ვიგრძენი ეს ტკბილმჟავე გემო ეს ძალიან ფრეში გემო რა ქონდა იმ დილოს ვერ დავიძინა სანამ ბარში არ წავედი და ეს გემო არ დავსვი კოქტეილში რა რო ფრეში გემო მინდოდა ეს გადმომეტანა ანუ მაგას ბარში არსებობს კი, ოღონდ მზადდება სეზონის დროს, როცა არის ჩაკაფულის კლასიკური სეზონი აპრილის ბოლოდან ივნისის დასაწყისამდე რა. ჩაკაფულის სეზონი აქვს? რა კი, ჩაკაფულის. რისგან კეთდება? საერთოდ ჩაკაფული არის საერთოდ ეს აღდგომის მერე აკეთებენ, ესე იგი მარხვის აღდგომოთ აკეთებენ ჩაკაფულს რა. ცხვარი, ტარხუნა, ქინძი, ალუჩა, ღვინო. ალუჩის გამო არის სეზონური ალუჩის გამოც ქინძის გამოც ბატკანი რო არის ახალი თქვა და რო ისიც რო სიმბოლო არის გაზაფხულის და იმის დასრულების რა მარხვის და ასე შემდეგ ხო სასმელსაც ხო რაღაცა უსავამთ ხოლმე რა ზაფხულის სასმელები და კი როგორ არა კი აუცილებლად ყველაფერს აქვს თავის მნიშვნელობა როდის უნდა დალიო მიირთვა და ასე შემდეგ და მაგ იმის გაგებით ანუ შენ რაღაც კონსერვატიულად უდგები ხო რაღაც ანუ მე ჩემ პირად ცხოვრებაში არც თუ ისე. მაგრამ საქმიანობისას? კი, აბსოლუტურად. სახში რაც მინდა იმას ჭამ. ან მე მაგალითად სახში მაცივარი ცარიელი მაქვს სინამდვილეში. რა, პროსტა ეხლა მიდგას რა ქვია იმ კომპანიას რა, ანუ მოკლედ რა, იმ ერთ-ერთ ცნობილ კომპანიამ რომ მომოწოდა რამოდენიმე თავის 5 სასმელი სახში დღემდე მიდგას დაუსრელი თუ გინდა მოგიტანთ რა სასმელზე არის საუბარი ენერგეტიკული სასმელი არის და ტონიკი არის კიდე ტონიკი აი კომპანია ოსმე მე არ ვსვამ არც ერთ და არც მეორეს და ორივე 5 დევს მაცივარში მაგრამ გაზიანი წყალი და უბრალოდ წყალი დავლია ჩვეულებრივად და კიდე მარნეულის კომპანიის ტყემალი მაქვს სახში და რაღაცა მაგრამ ეგ ხელს მაგაზე მაინტერესებს შენი აზრი იმიტომ რომ მე ძალიან მიყვარს ტყემალი რა ერთ-ერთი ყველაზე საყვარელი რაღაც არის ჩემთვის და მე შემჩნე რომ ისინი საკმაოდ გემრიელია ხოლმე მაღაზიაში რა ტყემლებიც იყიდება თითქმის ყველა რა თქმა გემრიელია და როგორ არის სტაბილიზატორები გემოეს ეგ რა არის გემო სტაბილიზაცია იმას ნიშნავს რომ როცა ის დამზადდა 3 თვის წინ, 4 თვის წინ, იგივე გემოცი და იგივე ტექსტურით და სტრუქტურით მოვიდეს შენთან პირში. აუცილებლად, ხო. აი, კაია. თან ისეთი ფორმულა არის უკვე დაწერილი, ესე იგი, თავარია იგივე სასმელში ან კოქტეილში ან ტყემლის წარმოებაში, რომ ყველა ის თანამშრომელი, ვინც ამას აკეთებს საწარმოში, ამ ფორმულით აკეთებს უნივერსიტეტში ეს რძის ტექნოლოგიებს. ხო, რა, იგივე, ხო, კვების ტექნოლოგიები ვინც არიან, მაგაზე მუშაობენ ყოველთვის, რა. რო რამდენი შეიცავს ის ტყემალს, რამდენი შეიცავს ომბალოს, ქინძს, ნიოს და რავი, ასე შემდეგ. კიდე რა შეიძლება. საქართველოში მაქვს ეგ ძალიან უცბ, რომ ტყემალი არის ხოლმე სუკაი მაღაზიაში რო ყიდულობ და რძის პროდუქტებიც მომენტ კარგია ხოლმე რა, აი. კი, პრინციპში ტრადიციული რაღაცა მაინც ის არის, მაგრამ აი იგივე ჭაჭოს მე სახლში არ ვსვამ არავისთან, სახლში ჭაჭოს არ ვსვამ. ჭაჭა ზოგადად არ ვსვამ. იმიტომ რომ მე აი დარწმუნებული ვარ იმაში, რომ ტიპმა ვერ გააკონტროლა ტემპერატურა, დუღილის პროცესი და ასე შემდეგ და შეიძლება მე არ მომკლას ამ ჭაჭა, მაგრამ 2 დღე თავი მე გაბრუებული, გასიებული რა. ბავშვი სახლში გაკეთებული რაღაცაა, მე ხშირად დამილევია სახლში გაკეთებული ღვინო. სულ აქევენ ხოლმე როგორც სახლში გაკეთებული, ეგ თითქოს ის არის, ანუ რეკლამა მაგის, მაგრამ არასდროს არ არის ხოლმე კარგი რა. არ ვიცი რა, მაგრამ აი ბოთლი, იმდენი სახლის ღვინო რაც დამილევია, თითქმის ყოველთვის 14 ლარიანი ბოთლის ღვინო მირჩენია ხოლმე. იმიტომ რომ 14 ლარიანი ბოთლის ღვინო არის სტაბილური რა. ხო, ხო. აქ რაღაც სტაბილური გემო და სახლის დაყენებული ღვინო მაინც წარია ხოლმე ზოგადად. ან წარია, ან ძალიან მჟავია, ან ძალიან ტანინიანია, მაგალითად აი კახეთში ევასებათ აქეთი ღვინოები, როცა ორჭიქას დალევ და ეს სახე რო გზურება, უკვე რო სუპრასნორული ესეთი და ხო. ეგრე ზამ ტანინის ამორე. ესე იგი შაქარი არის ბოლომდე ის შეჭმული რა და ძალიან მშრალი ხდება და სპირტიანობა აქვს ამის გამო მაღალი რა. და შეგიძლია შაქარი ბოლომდე არ შეჭამოს ამ თქვა საპუარმა რა, შაქარი არ შეჭამოს და ნახევრად კბილი იყოს მაგალითად, მაგრამ ეგეც გათრობს, ოღონდ უფრო პრიატნად თრები რა. კი, მე მომწონს ხოლმე ლაითად როსავ და მე ნელ-ნელა სასმელი არ დამილევ 2 წელია ამის. საერთოდ. სასმელი საერთოდ გემრიელი არის რა, რა ჩათვალოთ რომ მაგას თვისება აქვს თრობის. მე ვსვამ ხანდახან სასმელს, ოღონდ აი დათრობამდე დიდად არ მიყვარს, მის იმიტომ რომ მე
ჩქარა მეწყობა ეს პახმელის სინდრომი რა. ხო, ეგ პახმელის გამო. ხო, შემიძლია თქვა 1-200 გრამი ჯინი დავლიო და მე უკვე აღარ მომინდეს თქვა სმა, მაგრამ ნახევარ-საათში უკვე თავი მტკივა და ეგ უჭი და ეს პახმელის სინდრომი. მე ცოტა სროს ხო იდეაში უფრო მალე გეწევა პახმელია რა. ანუ უფრო გააგრძელო. შეიძლება პახმელია ვერ იგზნო, ორგანიზმმა ისე დაამუშავოს თქვა. მაგრამ თავარი საერთოდ წესი არის, როცა სვამ ალკოჰოლს უნდა მიეყოლო წყალი. ხო, რა. კი, მე მაგის გაკეთება დავიწყე ინსტინქტურად რა. მაგრამ არ თრები იმდენად, მე მგონია გაჩნია რა. არა, შეგიძლია დათრე, მაგრამ შენი ორგანიზმს აქვს დიდი რესურსი აქვს იმისთვის, რომ დილით არ გაიღვიძო მკვდარმა რა. ხო. კი, მჟავიანობას იმას შევა ალბათ. არა, მჟავიანობას არა. აი თქვა, ეხლა ჩიქალუდი დალიე და 15 წუთში გავხვდი ტუალეტში. აი რითი გადიხარ მოსაფრთხილო ტუალეტში, იცი? აჰა. შენი სითხე ორგანიზმის, რომელიც ლუდმა შეიწოვა, ეს ლუდმა დაწვა ეგ სითხე და ორგანიზმმა გამოიყენა ეს წყალი ორგანიზმის. და ღვიძლოსაც ჭირდება ეგ წყალი, რომ თელ ჩვენ ორგანიზმს ჭირდება წყალი. ახლა 50 გრამი არახზე ვთქვათ, აუცილებლად უნდა მიაყოლოს 300 გრამი წყალი. ესე იგი ყოველ 50 გრამ სპირტიანსაც მოდი ჩვენ ორგანიზმი ხარჯავს მინიმუმ 300 გრამ წყალს. კარგად მოქმედებს, ხო? აი ვთქვათ, ჩვენ თვრალი ხარ რა და თუ დაჟე არ დაგილევია სმის დროს სასმელი ეს წყალი ძილის წინ მაინც უნდა ჩაცალო 1 ლიტრიანი, არ რომ ბორჯომი და არა. ბორჯომი კი ანუ გაზიანი არ ჯობია. პროსტა წყალი რა. და რატო თვრია? იმიტომ რომ ბორჯომი და გაზიანი წყალი შეიცავენ ნახშირორჟანგს. ხო. რომელიც კარგი არ არის? რისთვის არის კარგი? სისხლი ეგრევე იწევს ნახშირორჟანგს და კიდევ უფრო დათვრები მაგეთი. ეგეთი რაც არსებობს რატო? რა, სისხლი რას იწევს ნახშირორჟანგს და ეგრევე დათვრებია. ან მე მგონია პირიქით ნაბეღლავასთან აკავშირებს. აი შამპანიური მაგალითად რატო ათრობს ადამიანს ან აი მაღალ ამან იმას ქნა. აი გაზიანი სასმელები როცა ალკოჰოლური რატო ათრობს? იმიტომ რომ პირიქით ტკბილი არის და შეიცავს ნახშირორჟანგს რა. და ჩვენს ორგანიზმს უგლიკისლი გაზს ან უყვარს სისხლი ეგრევე ჭამს ნებისმიერ გაზებს. არ ვიცი ანუ მე პროსტა მე ჩვენ მიმხრევ რომ იმაში ხო ნაბოლში ბორჯომში ხო შენ ჭირდება ის წყალი, რომელიც დახარჯა ორგანიზმმა. შოულებრივი მარილში რაც არის, ანუ ეგ ხო იდეაში გეხმარავ პირით რომ წყალი შეინაგე არის. ეგ ნატრიუმი და ის რა როგორ არის ქართულად ეგ რა ნატრიუმი? ნატრიუმი. ეგენი ხო გეხმარავ. ნატრიხლორი არის მარილი, ჩორები. მარილი რო არის. ელექტროლიტები გეხმარავ, მაგრამ თავი როგორც წყალი არის. არა, აი ამაში არის, აი ეს ჩოლებრივ წყალში არის ბალანსირებული. შენთვის რაც ჭირდება შენს ორგანიზმს, მაშინ როცა სვამ, შენ როდალიო ლიტრ არაყი შენ დაცლი უბრალოდ წყალს ორგანიზმიდან რა. არა ბორჯომს და არა ნაბეღლავს. შემდეგი პოდკასტისთვის დავთვრეთ და შენ წყალი მე ბორჯომს დავთვრე. კი, ბორჯომი ნაბეღლავ იგივე წყალი არ არის, просто უფრო მეტი რაღაცა აქვს. ან თვითონ წყალი არის, ოღონდ ან სტეროიდებზე. ხო, მაგრამ შენ არ ჭირდება ეგ შენ არ ჭირდება. როგორ ის მინერალები ყველაფერში ჭირდება. რეალურად იგივე პახმელიას რაც ეიბძვის, ან მაგასაც ხო მინერალები გეხარჯება, ალბათ რაღაცა. ყველაზე კარგი არის ჩოლებრივი წყალი, მერწმენა. მე გამოსილები ვარ სპეციალისტი სასმელების მართლა გეუბნები აი ამას ვამბობ აი შიშის გარეშე და ესე რა აი даже სიგარეტს რო ეწევის მის დროს ეგეც მავნებელი არის პახმელის ძალიან კიფუჭებს რომ რომ ეს კუპრები და მძიმე ზეთები რომელსაც შეიცავს სიგარეტი ატორმუზებს ამ სპირტის მონელებას ორგანიზმში კი, ну მაგისა ბევრ რამე შევავთ, ისედაც კი მოსიწევს, ან просто რომ წარდალიო ისედაც. ეგ დალგასროჩნე პერსპექტივა ხო? ეგ იმას ვიძახე, მაგრამ მე მგონი ყველა მწეველი გრძნობს მაგ მომენტშიც რაღაც დისკომფორტს, просто ისე რომ არ აკვირდები რა, ანუ ავტომატური არის. კი, კი. ანუ რეალურად რო დააკვირდე, ანუ მაგ წამსაც რაღაც ეფექტი აქვს შენზე რა. აუცილებლად. შეუძლებელი არ ხო. ისე მაგარი ხედავობა იქნება, რომ პირველი მოწესრიგების მერე რო კვდებოდა კიბოსგან ადამიანი. კი, ხო. არ უნდა და ბევრად ნაკლები ადამიანი. მაგრამ მე ჩემს მიხედვით რომ სიგარეტს აქვს, იმ ხოლმე თურმე ყველაზე ძლიერ დამოკიდებულები მქონია მეგონი სიგარეტს ფსიქოლოგიურად რა. თქვენ ეწევთ სიგარეტს რომ ვატო ეწავდა და გაანება. ადრე. გაგიჭირდა? ორჯერ გავანებე. მე ძალიან დიდი ხანი ვეწევი, აი 29-ის ვარ და 12-დან ვეწევი და აი მედიტაციას რა. ვაფშე ზოგადად ჩემ დამოკიდებულებას ძალიან ბევრ რამეზე რა დაიწყო და ხო და როგორი თემა არის? ძალიან გეხმარება რა, უფრო მიზანმიმართული ხდები რა, ანუ თვითონ ანუ ძალიან არამიზან მიმართულად ცხოვრობდი ზოგადად რა, ანუ ან რაღაც რაც ხდება ძალიან რეაქციაში ვიყავი სულ და ძალიან ბევრი ადამიანი არის თამედროვე სამყაროში ეგრე რომ ანუ რაღაც ხდება და ავტომატურად რაღაც რეაქციებს ბუნებრივი რა რაც ჩაწერილი და არა, ნუ გასაგებია ხო, ეგ ანუ უბრალოდ აი სულ რეაქციაში ხარ და ანუ სიგარეტის მოწევას ან რაღაც რეაქცია არის ანუ ავტომატური რა მატრიცული თემა თან შეშეული როცა ხარ რა ანუ იმიტომ რეალურად არ გჭირდება არაფერი bad habits რა თან ყველას აქვს რაც ისტორია რა ან ზოგი ეწევა იმიტომ რომ რაღაცა ეს დამემართა და რაღაცა ეთიოს თავის ტრაგედიასთან რაღაც ასოცირებული რაც ანუ ხო დეპრესიას იმასთან მე ანუ
და მე დროთა განმავლობაში მართლა ასოცირებული ხარ თელშენ ცხოვრებასთან, იმიტომ რომ სულ ეწეოდი რა ამაზე ბევრი ვარ ნალაპარაკები პოდკასტზე, მაგრამ ანუ აი მეც მაგას მიფიქრია რა. და აი იზოლაციის იცდია დანებება? კი, აი მე ანუ ცადა 5 საათი. არა, ერთ პერიოდში 4 თვე არ ვწეოდი რა. ხო, მეც ეგრე 2009 წელი იყო და გოგო შემიყვარდა, რომელიც არ ეწეოდა სიგარეტს რა, მოსკოვში ცხოვრობდა მაშინაც და დავპირდი რომ პირველი იანვრიდან აღარ მოვწევ მეთქი და 31 დეკემბერი იყო, ახალ წელს შევხვდით კლუბში ვიყავით და აი ბოლოს ღერი მოვწია და всё, მეთქი აღარ ვეწევი. და 3 თვე არ მინდოდა სიგარეტი საერთოდ. არა და მაგრამ გულაობდი იქ რაღაც ექსტაზი ან კიდე რაღაც, ნუ მოკლედ ყველაფერი და არ მინდება სიგარეტი და არ მინდება. და მე მოგოს დავშორდი რა თვითონ და მე სია ხო? და მე ერთი ღერი მოვწია და არ მესიამოვნო რა მეთქი კაი. მაგრამ მაინც ვეწეოდი რა. მე მეორე მესამე ვიფიქრე მეთქი სანამ არ ვიყიდე პაჩკას, ესე იგი არ დამეწყია. მოწევა და მეორე დღეს გავედი და პაჩკა ვიყიდე. ხო, მეც გავსი ისტორია მქონდა დაახლოებით რა. просто მე დავშორდი და მე გავანე. სულ რაღაც არის რომ ანუ ზოგი ანუ არც იგი წარმოდგენა მაქვს რომ ანუ აი ესე მოკლე ხნით რომ ანებებ, ანუ იდეაში მარტივი არის, სხვა თემა არის რა, ანუ როცა მედიტირებ, იდეაში ანუ საწყისი პრობლემა რაც ხონდა, მაგას იგوارებ რა, რომ ანუ ვაფშე იმ შფოთვას იგوارებ, ანუ მიზეს იგوارებ და არა სიმპტომებს. შფოთვა რაც გაქვს, ხო, ანუ იმ შფოთვას აგوارებ რა და ანუ მედიტირებ შენ? კი, როგორ არა? მართლა? Master Chef-ის დროს მე მედიტაციამ გამაკაჩინა მე-4 ადგილამდე მესეშენთავი, კი. ჩემს თავარი იყო შიში მომეშორებინა რა. და მედიტაციით სანამ დაიწყებოდა გადაღება, თქვათ აი გადაღება იქნება 10-15 წუთში და მე მაგ დროს უკვე პროსტა ნებისმიერ პოზას ვიღებდი ისე რომ ვიყო მშვიდად და ვინ თავისუფლებდი თავს აბსოლუტურად და უკვე ჩემი თავი წარმოიდგინა სადმე მთის წვერზე რო ვსივარ და ეს სუფთა ჰაერ მიბერავს და აბსოლუტურად თავისუფალი ვარ შიშისგან. და უკვე გავდიოდი როგორც ეს სამურაის რა მომენ ხო შენ უკვე მკვდარი უნდა იყო როცა კვდები მაგ დროისთვის რა ვარ შეგიშინე შენი სიკვდილის რა. ეგრე გავდიოდი რომ უკვე მე ვიყავი მზად წაგებისთვის ან მოგებისთვის პროსტა ვიყავი მზად რომ რაც არ უნდა მოხდეს მე ვიქნები ძლიერი. კაი, Master Chef-ზე გადავიდეთ, მაგრამ და ერთი კითხვა მაქვს, რომელიც ძალიან მაწუხებს Master Chef-ზე. რომ ანუ ეგ ხომ მაინც გადაღება არის. ნაურები არსებობდა იქ. არა, უფრო მნიშვნელოვანი კითხვა მაქვს. საჭმელს რო აკეთებს, რომელიც ჯიურის უნდა გაისინჯა. არ ცივდებოდა იმ პროცესში? კი, როგორ არა. აი ვიღაცა ვისაც ბოლოს მიქონდა ხოლმე საჭმელი. კი, აი ხა ისეთ საჭმელი. იმას გაგიმხელ საიდუმლოს, ეხა მაგალითად ხო, cooking-ი დამთავრდა. აი cooking-ი დამთავრდა, დრო, გაჩერდა დრო. არც დამატება არც არ შეგიძლია საერთოდ. მაქსიმუმ შეიძლება აი ცოტა ხელები რო აქვს რაღაცა მოწმინდო თებში რა, ისე მეტი არაფერი. ყველაფერი არის ძალიან ჩესნათი იქ რა. მაგ მხრივ. მე შენ გადიხარ და ამასობაში ალაგებენ ესენი ყველაფერს იქ სტაფი, გუნდი ვინც არა მაგიდებს რაღაცებს ალაგებენ. ნუ გადის ერთი ნახევარი საათი უეჭველი გადის რა. მაგრამ მაინც რაღაცნაირად ცდილობ, რომ ან ისეთ კერძს აკეთებ, ან კიდე რაღაც, რომ აი მაინც არ გაცივდეს. ეხლა ხაში რო გააკეთო და რომ მიიტანო, თანთალა ის იქნება მე ჟელე უკვე ნახევარ მოწუთში რა. ნუ კი ცივდება, მაგრამ ეგენი მაგას მაინც არ აქცევ თვალისწინებ, კი აუცილებლად კი. ან ისე მე მარილიანობას ხომოქმნას, იმიტომ რაც უფრო ცხელი არის საკვები, უფრო მეტი მარილი ჭირდება რა. ანუ გემოზე დასმა უფრო რთული არ იქნება. ეს პროსტა დავფიქრდი, ცოცხლით წინ გავიგე, რომ მარილის დამატება თურმე კი, რაღაც ფერში ისტორია ხარ, რაღაც ცივკეს რო დაამატებ მარილს, ხო, მე სულ ეგ მაწუხებდა ხოლმე, იმიტომ რომ ხელზე ვერ იგზნო. პირველი მიქონდა ხოლმე, როგორ უნდა დასვა. ჩქარა იხსნება უფრო. ხო, პირველზე მიქონდა ხოლმე ვიღაცას უყურებდი იმას ელაპარაკებიან, რაღაცა ის დამაკლა და მე ბოლოს მიდის ვიღაცა ან სუპით ან რაღაც და მეთქი ახლა აბას რა ისექნება. ამ სუპს. არა, ნუ არა ეგეთ რაღაცეები კი. არა, ნუ ითვალისწინებენ. ითვალისწინებენ კი. აი მაგათ კასტინგს როცა იღებენ, თქვა როცა აი გამოდის, ერთი რო გამოდის და ჟურის პირველი კასტინგი როცა არის, ბევრი მაგიტომ ასრულებს თავის კერძს პირდაპირ იქ 5 წუთი აქვს და მაგ დროს ასრულებენ რა მაგ კერძს. როგორც აი მე ჩემი ჩაკაპული გამოვედი და ჩაკაპული გავწვდი, კოქტეილი უნდა გამეკეთებინა იქ. ჩემი კერძი გავაკეთე, აუ соуს გამივიდა ისეთი მლაშე, რომ აი კობიაშვილისთვის იყო მლაშე, ლევანი შეფრევანისთვის. არ არსებობს მლაშე რაღაცეები რა, სულ მარილს ითხოვს და ეს იმენა მლაშე არის რა. მლაშე ძალიან ცუდი შესაძლოა, იმიტომ რომ უკან ვეღარ მიგაქ რა, ძალიან რთულია. ცოტა მარილს რო უზოგიო დაამატებ, მაგრამ ხო, მაგრამ აი მლაშე უფრო ცუდი თემაა, ვიდრე ცოტა მარილი, მაგრამ მე რადგან იქ соуს ვამზადებ, pepper sauce ვაკეთებდი რა, ცნობილი соуსი არის, პილპილისგან კეთდება, პილპილის соуსი არის სტეიკებისთვის რა. და მაგას უნდა ბულიონი, ან ორიგინალურად მაგას ჭირდება, რა ქვია მაგას, დამავიწყდა სახელი. ძროხის ძვლებისგან და
შებოლილი და შემწვარი შემწვარი და აი რაღაცნაირად რა ქვია მაგას blue ეშე დატო blue გამახსენეთ რა ერთს მეც გამახსენე demi-glace sauce demi-glace არის რომელიც კეთდება 24 საათი თქმის რა ფრანგული სამზრეულო соуსი არის ესე იგი ბოსტნეული და დროხის ძვლები ესე წვება დუხოვკაში დიდი ხანი მე დიდი ხანი იხარშება მე ისე უნდა გამოწვეს მე ისე ვიხარშება მე ეს იწულება და გამოდის რა გამოყავთ ამისთან რა ძალიან ესეთი მკვეთრი გემოიანი ნახარში არის ძვლების რა იმნაი სიროფის ესეთ სტრუქტურაზე გამოდის და ნუ პრინციპი შეიძლება პროსტა ეს ბულიონი გამოიყენო ნებისმიერი და მე მომიტანეს ჩოლებრივი საქონლის პარაშოკი ბულიონი მომიტანეს და დამავიწყე მაგის გაჩვენა და ესე მივაყარე რა ნახევარი ჩაისკოვს იმ ნაღებს და მაგაში გავხსენი როგორც ვაკეთებდი ამ სოუს და მე რო გავსინჯე მივხვდი რომ ძალიან მჟავია ძალიან ლაში არის მოკლედ ნაღები დავამატე და არ უშველო და იტოქში უკვე ვსაუბრობ რომ დამთავრდა ნუ გავიტანო ეს კერძი და ნუ გავიტანე რაღაცნაირად და მე ლევანი მიხსნიდა რომ შენ რაზე სტეიკები შეწვიო ის და შეგეძლო ის ნამწვი გამოგიყენაო რა აი ბულიონის მაგივრად აჰა მაგრამ მაინც გადავედი რა იმ ყველაფერმა ერთად გადამიყვანა. მეოთხეზე გახვედი ხო? ხო. ანუ შედეგებით კმაყოფილი ხარ მაინც. მე კმაყოფილი ვარ ვაფშე ყველაფრით თავიდან ბოლომდე რაც კი მოხდა MasterChef-ს საერთოდ. ანუ სამართლიანი იყო ყველაფერი. მაგხრივ fair chance. რაც ხდება შენ ცხოვრებაში არის სამართლიანი სინამდვილეში რა. არა. დანარჩენი შენი პროექცია, როგორც შენ უყურებ მაგას, ვაი, უსამართლოდ გამსროლ. მაგაროველი თუ არ ხარ. უსამართლოდ გამსროლ. მოდი ჰოლოკოსტის ცხოვრებლებს. არა, ვის. ისე მაგათმაც ვის ცხოვრებლები? ჰოლოკოსტის იხუმრა. ნუ ებრაელები იყვნენ. მაბატი ეჩემ ებრაელს მაკაცებო მანიშმა. ხუმრობთ, ვთქვი, ალძაძო. ხო, მამეთ ამაზე ხუმრობა რატო არ შეიძლება, ხო, ეხა ვთქვათ რა. ჩვენ პოდკასტი ნამდვილად სერიოზულად არავინ არ არის. რასისტული ხუმრობები, მაგალითად რა უნდა გქნა, როცა მორბის გასისხლიანებული ზანგი. გადატენოდა კიდევ ერთხელ ესროლა. აუ, ეგ არის ანუ 9 gig-ის 4chain-ისა 9 gig-ის ის არის რა. უფრო ისეთი ეს არის ძალიან ძველი ხუმრობა, ეს არის 60-იანი წლების სეგრეგაციის აი დრო არის რა. კიდე მაგრამ მომწონს ხუთი ზანგი აუპატიურებს ქალს, როგორ უნდა გადაარჩინო ეს ქალი. როგორ? ეს როლო ზანგებს კალბურთის ბურთი. ანუ ძალიან ბანძობაა. ანუ ვინმეს ეცინება? ბავშვობაში მეცინებოდა მგონი. აი მაგალითად მანქანაში ზიან ზანგი და ლატინოსი. აი, აღარ გვიდა ზანგებზე გაგა. საჭესტავიზი. პოლიციელი ხო? ეგ დამარტივია. მე მახსოვს პროსტა რაღაცა strangers Reddit-ის ისინი ხუმრობები, მაგრამ ეს ზანგებს რაღაცა. მე 24-ის, ეს 23-ის. ოკეი. ჩვენ ცოტა ახალგაზრდა. აუცნობ თავს 23-ად. ის ბავშვი. ეკრანის იქით პატარა ბავშვები გვიყურებენ. ჯეიმი. პატარა ჯეიმი. რა ვიცი, ეს თემებია რა. ზანგებიდან. როგორ მივედით? ხო, სამართლიანი იყო MasterChef-ში. ხო, კი, სამართლიანი იყო აბსოლუტურად ყველაფერი. მე ჩაფიქრებული მქონდა ხუთეულში მოხვედრა რა, საერთოდ ეგეთი მიზანი დავისახე, რომ უნდა მოხვდე ხუთეულში. სხვა გორონად აზრი არ ქონდა იქ ჩემს მონაწილეობას რა. მაგრამ მე რომ მივედი, ვფიქრე, გავერთობ 1-2 ტური ვიქნები და მე გამაგდები რა. პირველი ტური რო გადავედი, მეორე ტური გადავედი, ვიფიქრე მეთქი რატომაც არა. ხო, შემიძლია დავრჩი და გამოვიჩვენ ჩემი აქცია. რა აზარტული იყო თვითონ. აზარტული იყო ძალიან. აზარტის ნაწილი. აზარტიც იყო და იყო ძალიან სტრესული იმ ხრივ, რომ თვითონ იქ მონაწილეობა კი არა, თქვა გადაღების დროს. და როცა სახში უკვე მოხვედი, გადარჩი შენ რა, იმ დღეს არ გაგდეს და მოხვედი სახში, ის ერთი დღე კიდე ცოტა რილაქსი ხარ, რომ აი დღეს გადარჩი და მეორე დღეს იღუძებ და იცი რომ ერთი კვირის მერე იწყები ისო გადაღება არის, რამოდენიმე დღეში არის გადაღება და შეიძლება გავარდებსო. და რაც უფრო ახლოს ხარ იმ მომენტამდე, როცა შეფი ამბობს, რომ დრო ჩაირთო, მანამდე გენძრევა. აუ, და შეგიძლია ბევრჯერ თქვა, რომ აბსო აღარ მინდა, არ წავალ და ნეტავ წავაკო და ეგ აზრი, როგორც კი ესე შემოდიოდა ჩემს თავში, მეთქისო გააჭვი აქეთან თავი გამოდე. მე ბოლომდე ვარ იქ ვრჩები და აი, სანამ გავიდოდე სახლიდან, სარკესთან აუდიოტრენინგს ვატარებ, რომ შენ ხარ ყველაზე ძლიერი ესე. ფალს უსწორებ. მინდოდა რომ შიშის გამიყავი თავისუფალი აბსოლუტურად, იმიტომ რომ შიში თუ გაქვს
ესე იგი ეს შიში და დაკიდება მე სხვა დავიხარე რაღაც ეგრევე გენძრეო. მე მგონი ნებისმიერ საქმე შეგრე არის. იმ მე ყველაზე მეტად ისინი მტრკუნავდა ხოლმე ის მომენტი სანამ იტყვიან ვის გააგდებენ ხოლმე ხო რაღაც გიგანტურ პაუზას აკეთებენ. ნუ ეგ შოუს ნაწილი არის რომ შენ პროსტა მოკვდე იქ რა პრინციპში ვინც მონაწილე არის რა. თქვენ რამე წინასწარ გეუბნებოდენ რა ხო? არავინ არ იცოდა. აი ვაფშე მე მგონი საერთოდ MasterChef-ის ისტორიაში მე და ქეთო ბექაურის დღე როცა იყო რა. მე პირველად ვიყავი აუთსაიდერი და მეგეც ვქნა ჩაფიქრებულ რომ მე თუ მოვხდე აუთსაიდერი ესე იგი მაგდებენ სხვა ვარიანტი არა. არ მაპატიებენ იმას რომ უკვე აუთსაიდერი ვარ რა. და მოკლედ მზად ვარ უკვე მე და ქეთო ბექაური ვდგავართ აუთსაიდერებში და იმდენად მშვიდად ვარ რომ მე უკვე ვიცი რომ გამაგდეს და ვსო პროსტა ეს უნდა ჩაიაროს ამა რა ეს სპექტაკლი უნდა დამთავრდეს და იწყებს კონსტანტინე რომ აი ყავს მიქსოლოგი რომელსაც უჭირს ფაქტურებში მაგრამ გემოს მაძლევს არის მზარეული რომელსაც აქვს ბექგრაუნდი მოკლედ ეს ხსნიან ყველაფერს და მე კობიაშვილი ამბობს ძალიან ისეთი აი ტრაგიკული ხმით რომ შოუს ტოვებს ქეთო ბექაური და მე ავტირდი იმიტომ რომ როგორი იყო ჩემი მდგომარეობა იცი მაგ მომენტში როცა კედელთან გაყენებენ და რომ დაგხრიტონ მაგრამ ესვრიან ზემოთ კედელს უბრალოდ რა რომ ვითომ გაპატიეს რა და მაგრამ გამიტყდა ქეთო რო გავარდა იმიტომ რომ ჩვენ ძალიან დავახლოვდით რა შოუზე და ის რაც მეგობრად მე და ქეთო და წარმოვედგინე რომ ვითომ მე და ქეთო ფინალში ვიქნებოდით მაგრამ თუ ფინალში უფრო საინტერესო იქნება ჩვენი დაჯოხება რა სხვა შორის მეც მაგას ველოდი რომ გიყურავდით ის შორიდან მე არ მოსულ ბოლოში ვინ გავიდა მაგ სეზონში. მე ყველაზე მეტად მაგ სეზონში ვიყავი ჩართული. თავის დროზე მანჯიმ რო ვერ მოიგო, მაგის მერე ნაწყენი ვიყავი, მაგრამ მაინც აუ ცოტა ხნის წინ მანჯიში შევეშალე ერთ-ერთ აი რაღაც მუშტაილის ბაღში რო იყო ეს ფესტივალი, ოღონდ წინა იმის წინა. მანჯიში წერენ. იმის წინა გულას იყო მოდიან. აი რა ეს იგი ორი მამაკაც მოვიდა, ძალიან საინტერესოები არიან. და რაღაცას თავაზობენ, რომ აი ესე გავაკეთოთ, ესე და არ ვიტყვი, იმიტომ რომ ჯერ მაგათთან რაღაც ურთიერთობაში ვარ და ისე არ ვიტყვი და მეუბნებიან რომ აი ეს მანჯისგანო, მეთქი მე მანჯი არ ვარ მეთქი, მე თემო ვარ მეთქი. აუ მაპატიო და ერთი საათი რომ ელაპარაკებდა და რომ მანჯი რო გონივა. თავი და მე მომწია რომ ჩვილებმა კიდე ამ სახლიდან გამაგდეს რომ როგორ შეგეშალო თემო და მანჯი. აჰა. რა არის რაღაც. და ერთხელ ბათუმში რო ვიყავი აგვისტოში, ჩემი დაბადების დღეს წავედი მარტო ბათუმში. და შემიყვარდა ბათუმი პირველად ცხოვრებაში რა მე ძირა ჩემთვის ეგ შეუძლებელია. როცა წადი მარტო ძულს. აი მარტო წადი. მარტოობაზე არ არის ნისტზე მეტად არ ვიყავ. ბაზარი არ არის, ეგ ხო, მაგრამ მე დავისვენე, იმიტომ რომ არ იყო ესეთი სიცხე, ღამე წვიმდა და მისწორდებოდა და დაჟე ხანხან მციოდა, ღამე ლოგინში ყოფნა მაგალითად რა. მარტო ვიყავი ბათუმში, როცა არავის აზრზე არ ხარ დამოკიდებული, რომ იქ წუწუნებენ ისინი, რომ იქ არ გვინდა და იქ არ წავიდე და მოდი აქ დავჭი, სადაც გინდა იქ მიდიხარ, სადაც გინდა იქ რჩები. და მოკლედ ბულვარზე ვკატავ სკროლი და უცბად ორი ბავშვი თუ სამი, რამოდენიმე ბავშვი იყო და მეძახიან მე, ოღონდ ყველა სახელი აი გამოსცადეს რაც MasterChef-ში იყო. მანჯი, დიმუ, პატრიკ თუ რაღაც. ბაიბე. ყველა სახელი დამარქვეს მე რა. ნუ გამისწორდა მაინც ახლა ძალიან ბევრი სურათი გადავიღე. ბათუმში გადავიღე ყველაზე ბევრი სურათი ვაფშე ბავშვებთან და ხალხს ჩალკი მოდის ხოლმე და გაჩერებს როგორც ბათუმში უფრო კი ვიდრე აქ რა. ნუ ბათუმში ყავს დიდი fan base. აი ცნობილი ტიპია და ახლა ბავშვები მოდიან. Shout out-ი ბათუმს. ბავშვები მაინც მოდიან უფრო და მე მიხარია რომ აბედნიერებ ბავშვებს. ჩვენც ბათუმში უნდა წავიდეთ ტატო, ესე იგი ბავშვები ძალიან ჩართული იყვნენ მასტაში. ბავშვები არიან. მეც ჩემს ბავშვობაში მოსკოვში ვცხოვრობდი. ერთ-ერთი პირველი რეალიტი შოუ ესე ერქვა იყო. მეც ბავშვობაში MasterChef-ს უყურებდი. Последний герой, ბოლო გმირი იყო ესეთი შოუ იყო. 2001 წელს გამოვიდა. აი ხაქაური ვერსია. ცნობილი რუსი მსახიობი იყო სერგეი ბადროვი, ესეთი მერე დაიღუპა ტრაგიკულად. ბრატი არის მაგის მსახიობი იყო მთავარი. ეგ იყო წამყვანი კონსულზე იყო და მოკლედ მაგრა ვიყავ ჩართული მაგ და მე მგონი ეს აუდიტორია რეალიტი შოუების არის 10 წლიდან მაგალითად ბავშვები და მე უკვე ცოტა ზროსლი კამანდა ესე დავარქვათ რა. დომდვა. მაგრამ მე ცოტა მაინც ბიტვა ექსტრა სენსა. აუ დომდვა დღემდე მიდის. 16 წელიწადია დომდვა მიდის. სულ დომდვა ქვია? სხვა რა ქვია დომდვა? დომდვა რამდენი ხა დომ 3, დომ 4. თავიდან დომი იყო, რომელიც გაგრძელდა 3 თვე. ხო. დამთავრდა პროექტი და მე თვითონ მეორე დომ 2. ჰა და 10 წელი. 16 წელია. 16 წელია დომ 2. დაიწყო. აა დომ 3 რა ეპოქა იყო. ძალიან გიჟური. ეხაც რეიტინგული არის და უჯერა. კი, აუცილებლად, კი. იმიტომ დედის ყურა მიდის სულ. ხალხს ევასება, სანახაობა უყარს ხალხს. ჰა.
ეგ ასპექტი მაგ ხო და რეალიტი შოუს ეს ინსტინქტური თემა არის რა. ანუ შენ მოგწონს რეალიტი სანახაობის გამო Master Chef-ს მაგალითად პიორიკში. კი. რაც ამბობ რა, აი კერძების მომზე მეოსება ეს შენ სანახაობა. კერძების მომზე თან მე არც მომწონდა რომ რაღაც რო აფიქსირებდი ჩემ თავს რომ ვიღაცებს ბალეში ყოფდა, ანუ იმათ საჭმელს ვერ სინჯავდა. მაშკარად პროსტა შენ პროსტა პიროვნებას რაღაცა პერსონალიტის რაღაცა ბევრი როცა უყურებს მაგალითად რეალიტი შოუს თავის თავს წარმოიდგენს იქ. და შეიძლება შენ ჩემს ნახეც არ გქონია ეგრეთ რაღაც ნახე შეიძლება ჩემს რაღაც შენ თვისებები ნახე მაგალითად ნუ ეს შეიძლება იმასაც ვიგრო შენ როგორ გააკეთე მე შენ შეასაც ვაფასებდი იყო რომ ის ტიპი რომელი იყო ძალიან ბევრს რო ვაიმე პატრიკი ხო ხო ეგ ტიპი რომ ანუ ვიღაცებთან რომ მიდიოდა ხოლმე ეგ პატრიკი მე ვატყობდი რომ აი ვიღაცებს ისეთ ქონდათ რომ აი ხლა მეთქი აიღებს და იმ ტაფას ცხელზე ცაღეშია ხოს რა და შენ ქონდა ხოლმე ყველაზე რაღაც გაწონასწორებული ისე ვაფშე ყველასთან რა ავის ეგ დიდი ისაა რომ ანუ რამდენ ადეკვატურია რა ნუ უყურებდა ანუ აფასებ რა პროსტა იმდენი წელიწადია მუშაობ არაადეკვატურ ხალხთან საერთოდ ხო შენ ისე ჩვეულებრივად იღებდი როგორც ხო ჩემთვის ეს იყო როგორც ბარში დგომა მე ვკითხებოდი აი კამერის არ გეშინია მეთქი არ მეშინია კამერის საერთოდ რა სტრეს როგორ გადაიტანა მეთქი ჩვეულებრივად ჩემთვის ეს ყოველდღიური რუტინა არის ჩემთვის სტრესში მუშაობა როცა აი დროა 15 წუთი რჩება კი არა მე მიწევდა 3 წუთში გამეკეთებენ 12 კოქტეილი გამემეორებინა ერთ-ერთი ალგორითმული მოძრაობები რა უცილებლად რა იყინული გაცვი და იმიდან წყალი გადმოასხმელი აქ ეს ბოდიში ჩაგეჭერა მაგრამ რაღაც მომენტში შენთვის ყოფილა ისეთი მომენტი რომ აი მოსაწყენი გახდა და თითქოს იფიქრე რომ ხო კი იყო ესეთი პერიოდი მოსკოვში მომივიდა ეგ რაღაცა 2013 წელი იყო და ჩვენ იმ დროს უკვე მოსკოვში ვაკეთებდით ძალიან მაგარ რაღაცებს ბარისთვის რა კოქტეილებზე და აი მაგალითად ამომშრალი კოქტეილი ვაშრობდით კოქტეილს და მე მაგისგან რაც ისრჩებოდა პარაშოკი ან კიდე რაღაცა მაგას ვაყრედით სხვა კოქტეილს მაგალითად რა რომ იმ კოქტეილს ნუ მოკლედ რა რაღაც გიჟობებს ვაკეთებდით ოღონდ აი რაღაცას ვკითხულით ამერიკულ წინგში კოქტეილებზე ან რაღაც იმაზე და მოდიოდნენ სტუმრები, ვისაც ლეზე ეკიდათ საერთოდ ჩვენი ისინი რა. აუ, ეგ ყველაზე რთული არა. და როგორ მიტყდებოდა ის, რომ ხალხმა არ დააფასა ის, რისიც გამო ჩვენ ვიწვალეთ რამოდენიმე საათი, აი თითები დავიჭერით და რაღაცა და რამოდენიმეჯერ იყო, რომ აგრესია გამომხატა სტუმრის მიმართ რა. ოღონდ ღიათ რომ მეთქი დავაექეთ და ახვიეთ, გოგოები იყვნენ, მეთქი დავაექეთ და რაღაცა და თუ არა მოგწონთ, უნდა დიხართ მეთქი და ნუ გამეჭედა მართლა რა. არ მოიწონათ, რაც გააკეთეთ თუ? არა. Просто დაიკიდეს რა. მეთქი როგორ მოგწონდა? Ну нормально. მეთქი რას ნიშნავს нормально? ესე იგი ან მითხარი არ მომწონს და ოკეი, ან მომწონს ოკეი. მე აკაციონები სტუმრებს რა, ეხლა მე დეკემბრიდან ბარში ვკარდო ყოველდღიურად რა, ჩემს ბარში ჩემი პარტნიორები აკეთებენ საქმეს. და როცა მეუბნებიან, ну კაია. მეთქი კაი, ნახოთ, აბა როგორ კაია და გავდივარ და უყურებ და არ სვამს და მეთქი რატომ ატყურებთ? მე არ ამიტყდება ეს თქვენ არ მოგწონს სასმელი. მე მიწყება თქვენი წყვილი, როცა მეუბნებით, რომ მანწონს, მაგრამ ეგეთი ინვესტირებული ხარ ხოლმე იმათ რეაქციაში, რა ქვია, ანუ რა ეგ არის ჩემი მთავარი მიზანი არის, რომ შენ და შენ ჩემი ბარიდან წახვიდეთ მთლიანად გემოთი დაკმაყოფილებული. რო თქვენ მიიღეთ ის, რაც გინდოდათ. ერთი გოგო იყო მოსული, 5 კოქტეილი გაუკეთეთ თუ რა, არა 4 გაუკეთეთ კოქტეილი და არც ერთი არ მოწონს რა. მიხსნის, რომ ვითომ ესეთი მინდა და უკეთებ და არ მოწონს და მე მივთვრე პროსტა ღადაობს რა, ჩემს აი ევასება ის რომ მაგის რაღაც ხუშტურებზე ესე ვასრულებ რა ესე ამასაც ვკითხულობ და რაღაც ქედმაღლობის თემა ხო ვიცი პროსტა აი ხა ესე მიტყვი და ესე გააკეთე მე არ მომწონდა მე ფლირტავება თავის ჭკუით რა და ეგ რა ფლირტავა არა ეგ ნაწილი არის რა პროსტა შეიძლება მაგას ფსიქოლოგიურად მამაკაცები არ უყურს რა შე мама ყავდა ცუდი მაგალითად მამა როგორ გადავედით უკვე მე ყველა სტუმარს ეგრე ვფიქრობ მართლა გავიგე რა აბსოლუტურად ფსიქოლოგიური მიდგომა თითქმის არა მარტო სტუმართან აი ვინმე ანუ მიქსოლოგს ის ფსიქოლოგიაც უნდა ეს მაგრამ ფსიქოლოგს მიქსოლოგს ყველაზე მეტად უნდა ესმოდეს და გოგო გავისანი ბერგოგოს უკვირს რომ რატო ვეკითხები პირველ პაემას მაგალითად რა ურთიერთობა აქვს თქვენ მშობლებს მაგალითად პირველ პაემაზე ეკითხები არა მნიშვნელოვანი არის იმიტომ რომ აქედან გამომდინარე დოს გავსი ვიკითხავს რა მე შეგავსე რომ როგორი არის ეს ადამიანი რა თქვა თუ მამა არ ყავს და ესე იგი შეიძლება კაცები არ ევასება და თუ დედა არ ყავს ესე იგი შეიძლება ყოველთვის დედა გახდეს ეს რა ყოველს დედა რო ხდება მამაჩკა რა
არ მე ხან სტერეოტიპულად ხდება ხოლმე ეგ დასკვნები რა რომ ხან мама აყავს მამა აყავს რაღაც მაგრამ ანუ ზოგადად მშობლების ურთიერთობა ძალიან დიდად მოქმედებს ან უბრალოდ შეიძლება ვიღაცა იყოს ვისაც მამა აყავს მაგრამ ისეთი კარგი ურთიერთობა აქვს დედასთან უბრალოდ ძალიან ხშირად ანუ ისეც ემთხოვა რომ ამეთ მამა თუ არ ყავთ მაგრამ ის რა ქვია აი მაგალითად მე მამის გარეშე გავიზარდე ფაქტიურად 12 წლის მამა როგორ დაიცვალა ჩემი და ისეთი ფსიქოტიპი მაქვს პიროვნების რომ ყოველთვის მამა მინდა ვიყო რა პირველ რიგში აი ჩემი სტუმრების მიმართ ყოველთვის ესე ვუვლი და როცა ვინმე მე მაწყენინა მაგალითად როგორც მამას ისე მწყინის გესმის აი რომ რაღაც მოლოდინები არ გამიმართლა თქვა ჩემა ვერბალურმა შვილმა რა ესე თქვა რა და ეგ მე მიტყდება სტუმარისთვის კითხვას ვერ გაგზარდე აი მართლა და ვერ გაგზარდე პერსონს მითხრა რომ აი წადი სახში უკვე ხო აი და დათვერი რა გინდა წადი მეთქი სახში და რაღაც არ მინდა და აი შენ ოთახში ხო ბერჯერ მიქნება რომ ტაქსი გამიზახებია სტუმრისთვის და მიმიცილებია ტაქსამდე ეს გოგო ან ბიჭი ან კიდე აი მანქანი წავალ მეთქი მოიწე გასაღები არ წახვალ მანქანი და მე დღეს მოდის და დიდი მადლობა იმიტომ რომ ისე ცუდად ვიყავი რომ სახლს მივაგენიო და რაღაცა აი ფილმებში მაქვს ნახე ბარმენები რომ ართმენ ჩემ ცოდნა ბარმენებს ძირითადად ფილმებიდან და სერიალებიდან არის რა არის შენ ეხლა პროსტა ცუდი დრო არის საერთოდ რა ქვეყანაში სოფლიოში ხო მაგას მინდა აი შარშან რომ მოსულიყავი ამ დროს ჩემთან ბარში მაგალითად ნახავდი თითქმის იგივეს იმიტომ რომ ჩვენი ბარი არის ნამდვილი კოქტეილ ბარი ნამდვილი ბარი არის რა რომ თუ კარგად იქცევ მაშინ ჩაგეხუტები და გაკოცებ თუ სულ იქცევი გაგეჭმევინებ ჩეოლებებს გეტყვი რომ სულ დავაექნებ ხო და ეხლა კარგად მნიშვნელოვანი საკითხი შევეხეთ თქვენ ახლა რა ხდება მაგ გაჩერებულია თქვენი ბარი? აუ, გაჩერებული არ არის, მაგრამ ჩემი ბარი მუშაობს 8 საათი და მაგრამ ეხლა შაბათს ჩვენ ვიწყებთ კოლაბორაციას ხოსპერ გრილ ბარი არის ესეთი თბილისში და ჩვენ პროსტა ბარია, ჩვენი ბარი არ აჭმევს კერძებს, იმიტომ რომ ღვინის ქარხანაში ირგვლივ ყოველს საჭმელი აქვს რა და ჩვენ რადგან კოქტეილები გვაქვს, მარტო კოქტეილებს ესე იგი უმასპინძლებს სტუმრებს და ჩიფსი გვაქვს დორიტოსი და ზეთისხილი, მეტი არაფერი. დორიტოსი ეს არის просто სნეკი რა ბარში რა კოქტეილ ბარში. ყველაზე კაი ჩიფსი. მარტო ეგ არის არჩევანი. სიბრუნე ეხლა ჩვენ რატომ შევაჯიბროთ საჭმელში ხალხს, იმიტომ რომ სანდრელოს დიდი ხარჯი აქვს. თქვენი სპეციალიზაცია იყო. ხო, აბსოლუტურად. და აი ხა მოვლენების გამო ძალიან გაუბრაზდი იმ დღეს რა რომ ბატონმა გახარიამ რო თქვა რომ 10 საათის მერე ბარების და რესტორნების მუშაობა იგრძელებაო რა. რა ვითომ 10 საათამდე არ ვრცელდება ასეთ კორონა. დეზერტების ბაზარში არ იყვან მარშრუტკაში არსასურა თქვა 11 საათზე რა ხდება იქ სისხლის ვინ უზომავს მარშრუტკაში ერთმანეთს. ნუ მოკლედ არა ეს იყო არა სამართლიანი თემა, იმიტომ რომ მე მგონი ზუსტად ბარებში და რესტორნებში იცავენ ალბათ ამ დისტანციებს და რაღაცეებს, რეგულაციებს ვიდრე სხვაგან. მე პირადად ეს მიმაჩნია. გასაგებია. ჩემი ბარი 8-დან 10-მდე ვერ გააკეთებს იმას, რომ მე დაკმაყოფილდე ამ შემოსავლით რა. ხო. პარასკევს როცა ეგ პირველი დღე რო იყო რეგულაციის ბარმა ევაჭრა 200 ლარი. 200 ლარი ჩემი ბარი აკეთეს პარასკევს 1 წუთში. ხო, თანან კოქტეილის არის. ხო, იმიტომ რომ ეხლა აი თქვა დო პანდემია სეზონი რა, შარშან ოქტომბერში პარასკევს ჩემი ბარი, მე და ჩემი კოლეგა მარკი, რომელიც მე და მარკი ყოველთვის პარასკევს შევად ბარში ვიდექით, ვაკეთებდით 600 კოქტეილს, ორი კაცი, პარასკევს მარტო. ესე იგი ეს არის 600 ჯერ გაციებული შეიკერი, 600 ჯერ გაყინული არის შეიკერი, 600 ერთი და იგივე ალგორითმული მოძრაობა, რომელიც უნდა დაიცო, რომ გამოვიდეს ერთი და იგივე შესანიშნავი სასმელი. წელი ისე მткиოდა, რომ აი მეთქი აი ნიმესილს ვიკეთებდი ვენაში, რომ მე მუშაობ. მაგრამ ეგეთი გამომფიტავი სამუშაო რო არის, ანუ არა ტყობ რა, შენ ხო დიდი ხანია მაგ იმაში ხარ. ადრე უფრო მეტი ენერგია გქონდა თუ ეხლა უფრო მეტი ენერგია. ეხლა უფრო სხვანაირად ვუყურებ, ეხლა უფრო შემიძლია სხვანაირად დავხარჯო ენერგია. მაგრამ დეკემბრიდან მე ბარში აღარ ვდგავარ და რაღაც პონჩი მიხარია რა, იმიტომ რომ წილიც გამოვისწორე და ხო, ეგ ასპექტი არა. ძილი და ფსიქიკა ისე მქონდა არეული. რომ შემეძლო აი თქვა თავისუფლად დილის 8 საათამდე არ დავიძინო, იმიტომ რომ მაინც მე საღამოს უნდა ავდგე. ხო. და მთელ დღეს, ესე იგი, day off-ი რომ მქონდა მარტო მეძინა. სანამ მოსწოს ვიწოდე, მარტო მოსწოს ვიწოდე PlayStation-ს თამაშობ. ჩემთვის day off იდეალური იყო გრამი გაშიში და PlayStation-ი, всё, მეტი აი. რას თამაშობდი PlayStation? და ბოლოს ვითამაშე სანამ. ამით ხარ სტანდარტულად ფეხბურთს და იმას თამაშობდი. არა, გავგიჟდები რა. არა, ფეხბურთს მევასება, ოღონდ მოსაწყენი თამაში არის რა, საერთოდ. ხო, გაჩნდა. ბავშვობაში მევასებოდა FIFA-ს ყომარი პროსტა და
მეგობართან კი FIFA-ში ვითამაშონ რაღაცის, მაგრამ ბოლო თამაში იყო Red Dead Redemption-ი მეორე. აჰა, გეიმერი ყავს ხო? Gamers Rise Up. უბრალოდ ესეთი თემა იყო, რომ თან შეებულება დაიწყო. ჩვენ ბარს ხურავთ ყოველ წელიწადში ერთხელ ერთი თვე იქნეს ბარი იხურება, რომ რაღაცები შეუცვალო პატარა რემონტი, პატარა ისინი ჩვენს დავისვენოთ, იმიტომ რომ თვითონ შენობა სადაც გაქვთ ხოლმე ის ძალიან არ ინგრევა? რომელი? ანუ სადაც ბარის ზოგადად. კი, ცუდა ყველაფერს აუცილებლად, კი, სკამები, დივნები, სულ აი წარმოიდგინე ამჯერ გააღეს კარი ჩვენ ბარში. ან რამდენჯერ დაждდნენ სკამზე. ხო. სტატისტიკურად სწრაფად მოძრაობენ ჩდებიან კი. და ვოლნასომია დაეჯახება ვიღაც კარი. კი, ბევრი სკამჩნე გატეხილა მაგიდა, მაგრამ თუ მაგარი ხარ, ყველაფერში უნდა იყო მაგარი. ჭიქები ტყდება საკაიფო თუ არა? ჭიქები ეხლა უკვე ისე არა, მაგრამ ერთხელ ჩემი ჭიქები, ზუსტად ჩემი რაც მე გავაკეთე ორი კოქტეილი. ჭიქებია რა, მე ბავშვობაში მახსოვს დავარდებოდა თებში ჭიქაც გატყდებოდა რა და. ეს ჭიქა ძალიან გამძლეა. ეს ჭიქა როგორ ტყდება, იცი საერთოდ? პატარა 1000 ნაწილაკებად. უსაფრთხო ჭიქები არის. ამას დღეს ზაკალიონა ეს ციკლო რა. ხო. ან დიდ ნაწილაკებად პრობლემა არის უფრო? აი ეს რო გაწყდება ეხლა პატარა 1000 ნაწილაკებად, შინ ხელს არ გაიჭრი, თქვათ რა. და სხვა ჭიქები წყდება, ჩამოწყდება ის და ხელს გადაისერევ და რა ვიყო. ისე მაგ შენ რომელი ბარიც გაკეთე, შენი ჩართულობა ამ ბარის ყველა ასპექტში იყო, როგორი ჭიქა გიქნებოდა, როგორი სკამი გიქნებოდა, როგორი. მე და ჩემი პარტნიორებმა, სერგეი და მარკი არიან ჩემი პარტნიორები, რო ჩამოვიდით თბილისში. ეს იყო 2017 წლის სექტემბერი, ბარი გავხსენეთ 2018 წლის ივნისში. 9 თვე მოვიდით ბარის ყველაფრით გახსნა თავიდან ბოლომდე და იმ ხელაში რომ იყო ჩადებული, რომ ეგ მიყვარს როგორც ჩემი სახლი, ეგ ჩემი სახლი არის ფაქტიურად, კი არა და ჩემი სახლია. მე თბილისში მაქვს ორი ბინა, არც ერთში არ ვცხოვრობ. ცხოვრობ ბარში. ვქირაობ რა, просто რომ სადმე მქონდა საცხოვრებელი ადგილი რა. და არც ერთი ჩემი ბინა არ მიმაჩნია ჩემად, რომ აი ჩემი ბინაა და რაღაც. ცოლს რო გავშორდი სამი კვირა ბარში მეძინა. ცოლს გაშორდი? ეგ არ ვიცოდი. ეგ ამბავი არ ვიცოდი. ნუ შარშანძენ გავშორდი ცოლს და მაგას ვერ გავუძლო ჩემს 18 საათის სამსახურში ვარ და ეს ჩემი ცხოვრება არის ჩვეულებრივად რა. რომ მე ვიხსნით რომ მეთქე ეს ჩემი ცხოვრება არის. და კი მე ეს მევასება და მე ამით ვარჩენ ჩემს სახლს და ჩემს თავს და ამით მე ვიკვებები და ვყალიბდები და რავი ეს ყველაფერი ჩემია. ნუ ვერ გაიგო ადამიანმა მოსკოვიდან ჩამოიყვანა ბავშვი გაგვიშთა რაღაც ის და ისე დაემთხვა რომ ბავშვის გაჩენა და ბარის გახსნა იყო რაღაც ორი კვირა იყო სხვაობა მათ შორის რა. ხო, ალბათ. და მე მაინც ვერ ვიგებდი რა უნდა გავაკეთო, რა უფრო უნდა ავირჩიო რა, იმიტომ რომ ბარი ახალი გახსნილი და იქ თუ არ გავატარე მე რომ ბარი ვერ მოიხოდება და თუ ბარი ვერ მოიხოდება მე ვერ ვშინ ჩემს ოჯახს. და სანამ გახსნილი თვითონ ის ანუ რა აი რატომ გადაწყვიტე რომ დავუშვით ახლა ბარი რომ გავხსნა კი ეს გაამართლებს და მომგებიანი იქნება პროსტა იმიტომ მე ვიყავ შენ თავში და პროსტა აი აბსოლუტურად იმიტომ რომ ამ ქალაქში არ იყო წესერი კოქტეილ ბარი და ვიცოდი რომ ხალხს ეს ჭირდება. არის კოქტეილებს მაშინ აკეთებდნენ აი რუმსი და ლოლიტა აკეთებდა კოქტეილებს მაგრამ რუმსის ბარმენები არიან მაინც შეზღუდულები სასტუმროს მენეჯმენტი საერთოდ არის ძალიან ერთ ჩარჩოში ზიან და აკეთებს მარტო იმ 10 კოქტეილს რომელიც წერია მენიუში და იმის გარეთ არ გადიან სასტუმროებში ეგრე არის საერთოდ რა და ჩვენ შევთავაზეთ სტუმრებს უშველებელი სპექტრი სასმელების და მიქსები და ნუ რავი კოქტეილ ბარი რა რაღაცა თქვა რა აი ის მაგრამ ერთი მომენტი იყო როცა ვანაში ვიდექი რა შხაპს ვიღებდი და დრო შევიკითხავ რამდენი გავიდა შხაპს ვიღებდი და ნოემბერი იყო და ქრუინის ქარხანასთან რაღაც პრობლემები იყო მოსაგვარებელი ამ კონტრაქტზე და მოკლედ ძალიან გაჭიმეს ეს ყველაფერი და ჩვენ პარალელურად კიდევ ეძებდით სხვა ფარტებს რა მაინც არ ვჩერდემოდით რა რომ პროსტა არ დაგვენდეს ფსიქოლოგიურად რა ველოდებით და ვსო და ვიდექი ვანაში ხანახან ვანაში მომდის ძალიან ისეთი აზრები რა shower thoughts ხო აი რა არიცი რა და მოკლედ მომდის აზრი რომ იქნება არაფერი არ გამოვა აი ვიღაცა მეჭი შემაპარა რა მეთქი ახლა თავი გამანებე მე ეს ისე დაემთხვა ყველაფერი ჩემს ცხოვრებაში რომ არ გამოვიდეს შანსი არ არის გამოვა მეთქი აუცილებლად და მოკლედ გამოვიდა რა ხო მონდა ვიცა შრომით აშკარად. ხო, აი, შრომის გარეშე შენი ნიჭი და შენი რა ყველაფერი არაფერი არ ღირს რა. ფასი არ აქვს მაგას. აი, მე ერთი კითხვაც მაქვს კონკრეტულად ბარ იმასთან, რომ ანუ ხო აქვს ბარს რაღაც თავის წესები ნორმალაზეც ლაპარაკი. მაგრამ დავუშვით ვიღაც ტიპი მოდის, რომელიც არ ყოფილა მაგალითად ბარში რა, არ აქვს კოქტეილი გასჭრული და
ეგ უნდა გითხრას პირდაპირ გეტყვის რომ მე კოქტეილი არ დამილევია და შენ დამალევინე რა. Cocktail virgin. ხოდა მე მაგას მე ვუდგამ სპექტაკლს, ისეთ ემოციას ვადლებ რომ მე ტიპი მოდის და მოდის. ესე იგი წარმატებული ბარმენი მაშინ არის წარმატებული. როცა თავის მუდმივ სტუმარს აძლევს ყოველთვის იმას, რაც მაგას უყვარს და ეს იცის მაგან და ახალ შემოსულ სტუმარს, ესე იგი მაგის გემოს იგებს აკმაყოფილებს სტუმრის გემოს და მაგას მე ისე ვაძლევს და უბრუნებს. რომ თავარი არის საერთოდ კოქტეილ ბარში და ბარებში არა ის თუ რა დაგისხეს მაგალითად რა ემოცია იყო ამას შედებული, მაგრამ ამავდროულად ესე იგი სპეციალისტის მომზადებული სასმელი მაინც მნიშვნელოვანი არის აუცილებლად. რა ხო კი კაი ტიპია, გადაობს და რაღაც, მაგრამ ყველაზე ხშირი სასმელი რომელი არის რაც წელს. ჩვენს ბარში არა, Red Bull vodka-ს ჩვენ ბარში. აუ რაცა არ შემოდის ხალხი, არ შემოდის. კი შემოდიან, მაგრამ მე ვამბობ რომ მე არ მაქვს და ის რამოდენიმე არც ეთანხმები. კი, არ ვეთანხმებ საერთოდ. ხო, არ მაქვს პროსტა Red Bull-ი. არც XL-ი. კარგი. აი პროსტა არ მაქვს რა. ჩვენ შეგვიძლია პროსტა თუნდაც ვასწავლოთ დალევა. ჩვენ ნამდვილად ჩვენ ერთი წიგნი არის რა. Sun-Tzu ქვია თუ იცით искусство войны ესე ქვია რა. მაგრამ ხო, მიდი. ხო, ომის ხელოვნება, ხო? და ასევე არის искусство торговли რა. თანამედროვე ნაწარმოები არის ჩინეთში თუ იაპონიაში არ მახსოვს და იქ წერია ესეთი ისტორია რა ერთი. შენ კი არ უნდა იმუშაო ბაზარზე. ბაზარი უნდა ამუშაო შენზე. კი, ეგ მართალია. ის კი არ უნდა მის ბაზარს უნდა შენ უნდა შეშტაბოს. წარმატებული ბიზნესისა, რომელიც მომხმარებელს ქმნის თავის. კი, ზუსტად დიდი მადლობა და ეგ იყო ჩვენი მიზანი. რომ ჩვენ, ოკეი, ტიპს უნდა ეს არ მივცემთ, ვეთქვით რომ ჩვენ ვაკეთებთ ესე, თუ არ მოგწონს ბოდიში. ხო, ეგ ძალიან მინდა რომ ბევრი აკეთებს, ეგ იმიტომ რომ ძირითადად სულ მასაზე, მაგრამ უნდა იყოს ყველაზე მარტივი მაგალითი რა, ქუჩაზე არის 9 სახინკლი და მოდის ბიზნესმენი და რას გახსნის მიათეს. სახინკლი. ხო, იმიტომ რომ ამას ფულის ხო, მაგრამ რამენერად გამორჩეული სახინკლი მაინც გააკეთე, საპელმენე გააკეთე, რა ვიცი, ეგ რისკი არის ხოლმე. მაგრამ რისკი არის, მაგის გარდა თუ არ გახო, შენ ვერ იქნები საინტერესო ტიპი. მაგის გარდა, ხო, მაგის გარდა რაც მოთხოვნილება არსებობს რა და საშუალო სტატისტიკა რო იყოს საქართველოს, ალბათ ის ტიპი რაც რო დაატრიოს საწავიდე, წავა სახინკლეში და მაინც რეალობა არის, მაინც ხალხს არჩევანი არა აქვს რა, იმიტომ ჩვენ ეგ არასწორია. აი მაგას ხშირად თავენ ხოლმე და ტელევიზიაზე რომ აი რა საშინელება გადის ხალხი ამას როგორ უყურებს რა. სხვა რაღაცას რო გააკეთე. ელიავაზე, ოდეს იყო ბოლოს ელიავაზე. სწორედ არც დიდი ხნის წინ, რაღაცას აი შეგიმჩნევია, მაგალითად მე პროსე გადახდეს ვამში ყურადღებას, რა ვაქცი ყურადღებას, რომ ყველა ამ მაღაზიაში ან იმაში, ჯიხურში ერთ-ეგივე ყლეობა აქვს. რომ არჩევანი არ არის და მეკითხები ბიჭო რატო არჩევანი გაქვს სხვა? იმიტომ რომ მარტო ამას ყიდულობენ. ხო, ანუ რა უნდა იყიდონ სხვა? ხო, გესმის შენ როგორც მაღაზია, როგორც შენ ბაზარი ვთქვათ რა. აი შენ ხარ რაღაცის შემქმნელი, პროდიუსერი, შენ არ აძლევ იმას, რაც რითი შეიძლება ეს სტუმარი ან კლიენტი ცოტა განავითარო. მე მგონი ელიაოს ერთი და იგივე საძლევ ყოველ დღე არის ის მუხაო მართლა სტანდარტებს არა მე როგორც მაგალითს გეუნები საერთოდ რა ურს მაგალითს იგივე რესტორნების და ბარების და კრეატიულობა არსებობს ანუ ხალხი ვისაც ჯესტიეს ბიზნესები და რაცები უნდათ ანუ არც ერთს ანუ განათლება არც კიდე ბიზნესის მარტო 3% მაიცის ვინც არის ამ ვაფშე ესე იგი ვთქვა ავიღოთ 100 რესტორანი რომელიც თბილისში არის და მარტო 3 რესტორანის მფლობელმა იციან რას აკეთებენ ხო ან თვითონ მფლობელებმა ხო ან რეალურად აზრზე არ არიან ტიპებს გონებს რესტორანი ყველაფერი კაროჩი ფული მაგ და მოდი რესტორანი ხიო ხო და რას ნიშნავს ხო უნდა იყოს შეფი შენ თუ რესტორანი გაქვს შეფი უნდა იყოს ანუ სხვა პარაგრაფი ეგენ რესტორნებს რა და გადის 3 თვე და ხვდებიან რესტორანი მარტო მაგათ ფულს უჭამს და მე კეტავენ და ჩემი დღემდე არ გამომიღია ჩემი ბარი გახდა ივნისში გახდა 2 წლის 2 წინახევრისად ეთნოს ხო უკვე რა 2 წლის და რა 4 თვის რა და დღემდე არ გამომიღია ჩემი ბარიდან დივიდენდი არც ერთი ლარი იმიტომ რომ ჩემთვის სხვა არის მნიშვნელოვანი ჩემთვის იმიჯი არის მთავარი რომ ბარმა იმუშაოს და აბაროტი იყოს ბარში ბრუნვა ვაფშე საერთოდ ძალიან ბევრი ბიზნესი არის რომ ხალხს გონია რომ აი ძალიან ბევრი წარმატებული ბიზნესი რო აიღოს საერთოდ ძალიან ბევრი წაგებაზე არის ანუ უბრალოდ ანუ ინვესტორები ყავთ ანუ ის რესტორანს რაც შეიძლება ანუ ვიღაცა ინვესტორი ყავს რომლის ფულიც იხარჯება ანუ ვიღაცა ის კი არის რომ ფულს აკეთებს და ცოცხალია ბიზნესი ანუ უბრალოდ სულას ინვესტორები არის და ბევრი დიდი კომპანიაც ანუ Uber-ი წაგებაზე მუშაობს Amazon-ი წაგებაზე მუშაობდა კი ან bankrupt იყო
სანამ რაღაცა პოსტის კომპანია მიყიდა, ძალიან ბევრი კომპანია. თავარია განვითარება და ბრუნვა არის თავარი ბიზნესში რა. ეხლა რო ეს ოლიგარქია და რაღაცა, იმას ის მილიარდი როა ჯიბეში კი არ უდოს, ქეშით კი არ და მაგას აქ აქტივები მთლიანად რა. კი, ბევრი ფული აქვს, მაგრამ ეგენი უფრო ჩქარა ღარიბდებიან სინამდვილეში ეგ მილიარდერები და მაგრამ სამაგერო ფული აქვს შადებული Apple-ში და რაღაცაში და ის აძლევს. ზოგადად ეკონომიკური სიტუაცია რა ვიყოთ, ხო და იგივეს მე ვუხსნიდი მაგალითად ჩემს სტუმრებს ან რამოდენიმეჯერ აი MasterChef-ის მერე მოვიდა რამოდენიმე ტიპი და მოდი ბარი გავხსნათ და ან კიდე რაღაცის და მეთქი ფულს ჩადებ, აი ვთქვა მინიმუმ 60,000 ლარი გინდა რომ მარტო იყიდო დანადგარები ბარისთვის ის მაცივარი cocktail station ის ყინულის გენერატორი და შემდეგ შენ თუ გინდა რომ ესეთი ხარისხიანი პროდუქტი მიიღო უნდა გააკეთო ამისთვის ეს და თუ გინდა რომ პროსტა იყოს ბარი ბაზარი არა აგერა აქვია უკვე ბარი გვაქვს პალეტებით გააკეთე ხო და გაყიდე მაგრამ შენ ხარისხს ვერ მიიღებ და არ გექნა პრეტენზია იმაზე რომ კარგი სტუმარი მოვიდა შენთან არა ხო თან ის არის მithხოლ ხშირად რომ საქართველოში არის და პრობლემა აქ არის რომ შეიძლება დიზაინში და მილიონი ლარი აი ხიონ დიზაინში რომ აი Versace-ს პლიტკა იყოს რაღაც იატაკზე რომელიც კვადრატული ღირს $200 და ბარს აკეთებენ ფანერკით და მე პროსტო გარედან ღებავენ ოქროს კრასკით და აი თუ მაგარი რესტორანია და ბანძი ხარ შენ ხარ სიდიშო არ დავდივარ ხალხმა პროსტა არ იცის და არც აინტერესებს საერთოდ რა არის სუკა რესტორანი რა და ეს მაგრამ მაღიზიანებს რა სუკა რა არის მე მართლა არ ვიცი მე ცხა ბლედ fuck. ხო აი მე მეგონა რამე იაპონური რაღაცა, სუკო რაღაცა იაპონური იყო. ეგრე არა. აი ვატომ რუსული იცის, მაგრამ თამაშები. შენ რას აკეთებ ხო მაგალითად? რა ხარ მე ხარ მე ძალიან საკმური ვარ. ნუ რაღაც ინტერესები ხო გაქვს შენ? კი, სოკოს იმას გეგმავს. აგერ სოკო სახლის აშენებას. ოკეი, შენ ხო მაგას მიუდგები პროფესიონალურად რა, როგორც საჭიროა რა. აი გეუბნები просто მაგალითად ტიპი ამბობს რა, თავის მაგაც ეუბნება რა, რომ Короче, მაგ $100,000 და მოდი რესტორანი ვხიოთ სახინკლეო რა, სადმე ვხიოთო რა. და გახსენ ამ სახინკლეს. ოღონდ არ ცვლიან არაფერს საერთოდ, აი როგორც ბევრ თბილისის რესტორანში სალათის ფოთოლზე და ლიმინის ისუარი და მწვადს გილაგებენ და ნუ რაღაცას რა, კიშო გემრიელი იყოს თქვა. ხო, იმიტომ რომ ნუ მწვადი ხორცი ცხოველი. ბევრ ადგილას არ არის გემრიელი კერძები, მე რო ჩამოვდიოდი აქ როგორც ტურისტი მაჭახელაზე ვყლევდებოდი მეთქი რა გემრიელი საჭმელებია მაჭახელაზე ხო ნუ რა როცა ჩამოდიოდი 5-6 წლის წინ აქ რა მოსკოვში ხო ჩემთვის აქ ყველაფერი იყო ძალიან საყვარელი და მეთქი მივიღებ ყველაფერს და მე არა მაჭახელაზე აი ზუსტ დღეს როცა მე აქ მოფრინავდი როგორც უკვე აქაური მაცხოვრებელი ზუსტ ებროს გადავწე ჩემი აზროვნება და შეხედულება იქ ძალიან ცვლება ეს აეროპორტიდან მივხვდი რომ აი სად ჩამოვედი რა თურმე რა და ტაქსის ჩავჯექით და ეგრევე დედის ტრაკის გინება რომ დაიწყო ტაქსი და ვიღაც ტიპმა პროსტო ჩაუვარა ესე და ამან დააფარა ზემოდან ყომეთ კი გაჩერდიტო რას ანახებს სტუმარს ხო ჩამოდის ტიპი ტურისტი რა თან ისეთი იყო რომ აი მაგას ვიზახი სუკან დროს საქართველოში აი შარშან წინ იმის წინ აი ბოლო 5 წელიწადი ძალიან სუკანი იყო საქართველოს ეკონომიკისთვის რა უამრავი ტურისტი ჩამოდიოდა და ეს რაღაც ის იყო და აი ჩვენთან ქვეყანაში სამწუხაროდ ძალიან ბევრ სფეროში აკლია სპეციალისტები და ძალიან ბევრ სფეროში არ არიან პროფესიონალები საერთოდ თან არც უხდიან ვინც არის ისეთ სამუშაოს ვერ ნახულობენ ხო და ეგენი მე ზიან უსაქმურად სახში რა ანუ შეხედე პროფესიაზე ხო და ის არის რომ ანუ თვითონაც ვიღაცებს არ აწყობთ ხოლმე რომ ბოლომდე პროფესიონალები გახდნენ თავის თავში იმიტომ რომ არ უფასდებათ მე შრომა რა აი ხლა იყო პირველი პრეცედენტი მგონი აი room-ის და იმასთან რომ ვიღაც ტიპები არიან, ვინც მართლა დაინტერესდნენ სასტუმროს ადმინისტრირებით რა. ადრე ყველა სასტუმრო იყო ერთნაირი, მაგრამ ვიღაცებმა რომ დაიწყებს მუშაობა და რომ წესიერი პირობების შესთავაზეს, ისინიც გაყვნენ რა. მე რაც ვუყურებ, აი ეგეც ძალიან დიდი პრობლემაა. საერთოდ აჭარა ჯგუფი საქართველოში არის ყველაზე მაგარი კომპანია მეგრეთლი რა. ხო, ბევრი არის, მაგრამ რაც ეს ეგენი ქმნიან და ქმნიდნენ აქამდე და იმედია შექმნიან ბატონი თემური უგულავა მე მგონი დიდად არ ქმნის ამ პროექტებს მოგების გამო რა. იმიტომ რომ საერთოდ სასტუმრო 5 წელი მინიმუმ არის წაგება აუცილებლად. თუ სასტუმრო არის სახელი რომ უნდა გაითქვა შენ. აუცილებლად ხო. შენი იმიჯი არის ყველაზე მთავარი თავიდან ბოლომდე რაც არ უნდა აკეთებდე იმიჯი არის მოგება მაგას მოაქვს. მოგება მე მაგას მოაქვს. როცა მაგარი ხდები მე უკვე მაგას მოაქვს მოგება და მე როცა ხედავდი როგორი სტაფი ყავს, როგორი მენეჯმენტი ყავს, როგორი ტოპ მენეჯმენტი ყავს, დეტალებში რო აკვირდები, რო ხედე დეტალებში, რო ეს მართლა მაგარი აკეთებული არის, იმიტომ რომ დეტალები არ ყვევენ შენს ვაფშე შენს იერს რა, პირადად შენ მაგალითად პერსონალიტის რა, დეტალები რა.
ძალიან პატარა რაღაცამ შეიძლება დაგინგრიოს ვიღაცაზე აზრი. კი, ხო, ეგ მართალია. და არის მე რო ვეუბნები ხოლმე რა. ანუ აი შეიძლება ტიპი აი ძალიან პატარა რაღაც გაეთოს, მაგრამ ანუ ხვდები ეგ რა ტიპია, რომ აი სხვა სიტუაციაში როგორ მოიქცეოდა რა. მე ძალიან მიჭირს ხოლმე ხალხის განში. საერთოდ აი საერთოდ ეგრე ვუყურებ მე ჩემს სტუმრებს შემიძლია როცა ბარში ვდგავარ просто походкით გავიგო როგორ ხო, აი ზუსტად როგორი ტიპია რა. მე მგონი უსამართლო რა. არა, ხო, თავის გონი რომ დისკრიმინაცია ხდება, მაგრამ არა ეთყობა. ხო. აპირით იმიტომ რომ ანუ ძალიან ბევრს მეტყოლებს რა, ანუ რაღაც სიტუაციებში რა. შენი მოძრაობა მე ადამიანზე არ მაქვს ხოლმე აზრი. და როგორ გადაგდე ბიჩოკი მაგალითად შემიძლია ნახო გავიგო როგორ ადამიანი ხარ და როგორ ექცევი. არის მე არაზუსტი მგონია ეგ. ზოგადად შეიძლება ანუ ვიღაცამ რო ძალიან აშკარა რაღაცები რაღაცა ძალიან ნაგლად გადაგდან რაც შეიგინან რაღაც, მაგრამ ანუ აი ძალიან პატარასაზე რა პატარა მოძრაობაზე, ანუ რა სახის მიმიკას იღებს რაღაცაზე, ანუ სხვას როგორ ეხება. ახუთკაზე მარტივია, იცი მე მაგას ვადარებდი, აი წარმოვიდგინე პარასკევი როცა არის და აი რაზე ფიქრობს ბარმენი როცა აკეთებს 600 კოქტეილს რა. მე ფიქრობ მაგაზე რა, რომ აი სტუმარი შემოვიდა და მე ბარში შემოსვას მაგისთვის მაინც ნებისმიერ შემთხვევაში არის უცხო ატმოსფერო არის და ადამიანი იკარგება და არ იცის როგორ მოიქცეს რა. და ამ დროს მე მაგას ვადარებ იმას, რომ როგორც გახარ ვანაში შიშველი, დაუცველი აბსოლუტურად და ხარ ისეთი როგორიც ხარ სინამდვილეში რა, იმიტომ რომ ბევრი ადამიანი როცა ბარში მოდის, ზოგი სახლიდან ირგებს რაღაც იერს რა, თქვათ რომ აი დღეს ესეთი ვიქნები, просто თქვენსნობიერში რა. და როცა კარებს, სანამ კარებს გააღებს, უკვე შემოდის სხვა იერით ამ ბარში. როცა პირველი არის ან კლუბში ან სადმე რა, რომ დღეს ძალიან ძერს კი ვარ, ან გოგო დღეს ძალიან ესეთი უნდა ვიყო, ну მოგეთ რაღაც ობრას ირჩევენ რა, როლებში არიან ყოველთვის და როცა შემოდის ბარში, ვაპირო სტუმარი არ გესალმება პირველი და ეს მაგრად ეხავს რა. და მე ვესალმებ ვაფშე ყველა საერთოდ, აი ტაქსისტებს, დაცვას, მიმტანს, რავი, გარდერობში კი თეატრში, ყველას ვესალმებ, ეს კულტურის ნაწილი არის და აქ შემოდიან ვითომ აი არ ვიცი რა, მართლა მიტყდება ჩვენი ხალხის ზოგადად რა. ეხლა დაიწყეს ახალგაზრდებმა აღარ გესალმებიან ჩემს სადარბაზოში, უფრო ეს ხალხი ვინც არის, ყველა გამარჯობა ეუბნები და მე ვესალმები ყოველთვის, მე დაჟეთ უბანში ელექტრონიკის ეზოში დავიბადე მე ვთქვა და აი საბურთაულოსი და ბუკიას ბაღი. ვიღაც ბავშვს უთხარი გამარჯობა თქო, კი ნაღამ გაიქცა. უცხო ეზოში რო შედიხარო, ყოველთვის მიესალმოთ, რომ შენ მოდიხარ მშვიდობით ესე იგიო რა. ხო, გამარჯობა. და შეხას მაგ პრივიჩკა რა ერთი რამოდენიმე თვის წინ каранტინამდე აღმოჩნდი რა ქვია იმ უბანს კუკიაზე რო გადადეს ნახალოვკის მერე რო არ ცოტა მაგალითად 9 ძმა ეგრე შორს არ ვიცი ჩვენ მაგაში მოგეთ ნახალოვკაში აი სადღაც მაგათ ხო აი სადღაც მაგათ ვიყავი და აი ეს იყო შარშანწინი ხო გაწყებ წავედი მოსაწევზე იქ უცხოობაში წავედი მოსაწევზე რა და რაღაც კომანდები ხოზიანი პატარა ბირჟები აქ თან საკუთარი სექტორი ეს იქ ყველა ერთმანეთს ისნობს და მე სანამ ესე გავია რამდენიმე ასეული მეტრი ერთ-ორ კომანდას მივესალმე მეთქი გავამარჯოს просто მივესალმე რამდენიმე კომანდას რა თუ არ მიესალმე უფრო ყურადღების ცენტრში იქნები რა ვინ არის ეს ტიპი რა თუ არ მოგესალმა ვაფშე ვინ არის და რაღაცა რა მიესალმე ანახე რომ მშვიდობით ხარ და ესე ვარ სტუმრებს ესე ვამბობ რა როცა შემოდის სტუმარი ბარში და არ მესალმე მე ვესალმები ხმამაღლა სპეციალურად გამარჯობათ როგორ ბრძანდებით და რაღაც რა ხო აი ესე ვესალმები რა მე ძალიან მორცხო მე შევა ნახვამდის კარგად ბრძანდებოდეთ რატო უბრალოდ იმორცხო მე ძალიან მორცხო ვარ რა ანუ ესე რომ გავიარო არ ქუჩაში ვარ ბოლოს არც მახსოვს რომ ეს ქუჩაში ჭარს თან იცი როგორ თემა ქუჩაში რომ დავდივარ თან ხაი ჭავჭავაძეზე რა სულ მაქვს რომ აი ქვემოთ ვიყურებიან რაღაც რა ანუ აი ნახევარს მათხოვარი ანუ ვიღაცა თუ მოდის ჩემთან რამე ინტერაქციაში შემოდის სულ მათხოვარია რა აი რამდენჯერს შანსი მიმიცია რომ აი ვიღაცა მოდი მეთქიან აი რავი არ გავს მამე და შეიძლება არ იყოს მათხოვარი იქნება დახმარება რაც ის გასაგები იცი რა ვქნა მე და შენ ხო გავისეირნ ეს ტიპის ბაზარში რა ხო ოღონდ აი დავიწყო დინამო და მაგალითად და ესე აუყვეთ სადაც ყველა მათხოვარი არის სადაც ყველა ტიპის რაღაც შენგან უნდათ ხო აი სულ რაღაც უნდა გავიარო და პროცესი გასწავლე მაგათად მოგცევას რა აი მათხოვართან როგორ არის იცი დამეხმარე მაპატი არ მაქვს ხო გახვედი dalში რა ეს კიდე რაღაც არ მინდა ეს იცი რა არის დუბაიში რა ვცხოვრობდი რა 8 თვე დუბაიში ვიცხოვრე იქ მუშაობდი და ის არის დუბაიში არ ვიცოდი და დაემატა ჯერ მოსკოვი ძალიან ბევრი რაღაც ემატება ბაზარი არის დუბაი ერთი დიდი ბაზარი არის დუბაი ხო მეც ვარ ნაყოფი კი ველა ოფისი დეირა იყო ჩემი საყვარელი უბანი სულ ბაზარი არის და მიყვარდა იქ უბრალოდ სეირნობა გულაობა რაღაც ერთი დღე მქონდა day off კვირაში და იქ ვატარებდი ერთ დღეს
რომ მე ვასებოდა რომ ვიყავი სულ ყურადღების ცენტრში და მე ვიფიქრე ვისაც აქ ყურადღების ნაკლებობა რა ფსიქოლოგიურად ესეთი აშლილობა რა ფსიქიური რა ნაკლებობა ყურადღების უნდა იაროს ბაზარში რო იქნება ყურადღების ცენტრში თან განსაკუთრებით გოგოები მამები ვისაც არ ყავს ხო ხა მაგალითად ხო რა არა მე ვისწავლე დედაჩემისგან ისეთი იყო რომ სადაც რომ მივდიოდით ხოლმე ყოველთვის დედაჩემმა იცის რომ გამყიდველი იქნება ან სალაროსთან იდგება ვიღაც ყველას უწყებს ლაპარაკს ოღონდ აი ელაპარაკება რა გამარჯობა რა მეც ეგრე ვაკეთებ აი ჩაოლებრივად თავიდან მეგონა რომ ეგრე რომ უწყებს ლაპარაკს მეთქი ალბათ იმას ძალიან აწუხებს თქო რა არა პირიქით მე შანჩი რა ის ხალხიც აი ერთ პერიოდი მივდიოდით ხოლმე კვირაში ერთხელ დედაჩემს მივყავდი რაღაც მაკდონალდში რა სანამ მაკდონალდი აქ thing იყო და ყველა ბორს გვიხარა და რომ მივყავდი და იქ მე რაღაც ტიპები და კაფეებშიც რაღაც ჭიქებს ჩუქდნენ ხოლმე რაღაც ისე რა ისე უხარავდათ რომ მიდიოდა და მეთქი ვა ხალხს და დავალ ზუსტად სწორად ამბობს რომ კომუნიკაცია უნდა იყოს ხალხს შორის ჩვენს ლამას ბელეშ არ არის კომუნიკაცია არა ხო ერთმანეთი ეზიზღება არევასება ერთმანეთზე გაბოროტებულები არიან ხო მე მგონი რომ გავდივარ იმის რომ მივასწავლო ყველა ეგეთია რა იმიტომ რომ ყველა ან იგინება იფუთხება ყველა ტელეფონზე ვიღაც ზაგინებს და რაღაცა სულ კონფლიქტი სულ ტიპები არიან რა არიან კი მაგრამ შენ არ უნდა იყო ეგეთი რა ხო შენ არ უნდა მეც მაიტო ეს ცოტა ხნის წინ კოკაკოლის ქარხანას ჩავუვარე და მინდა და ფანტა მეხი და ეგ ჯიხური არის და ძალიან ლამაზი გამყიდველი მუშაობდა ეგ გროსლი ქალი იყო რა ძალიან ლამაზი მაგრამ თვალსაჩინო ძალიან ნაწყენია რაღაცაზე რა очень грустный глаза რა გესმის ძალიან სევდიანი თვალები ქონდა და მეც კი ბარათებს არიღეთ მეთქი და არაო რა არა უშავს მე თქვენ ძალიან ლამაზი ხართ მეთქი და პროსტ წავედი და ეს უკან შევხედე და ესე იყურება რა აი ნუ გესმის ბოლოს რაღაც უთხრეს ალბათ 80-იანებში რა ჩემს სიტყვამ გაუსწორა რომ პროსტ ვიღაც ტიპი მოთხრა ძალიან ლამაზი ხარ გესმის შეიძლება დღემდე ბედნიერი არის ხალი რა ხო არ ვიცი რა ნუ აი მეც მინდა რომ ერთი ვერ ვარ პროსტ ბელჯერ მithქვია მე სტუმრისთვის მოდი ჩაგეხუტო რა იმიტომ რომ ეთყობა რომ ადამიანს სიყვარული არ აქვს ხორებაში რომ დედამისისგან ან მამისგან უნდა დაემსახურებინა რომ შვილო მიყვარხარ ან ხუთიანით ან მამისგან ვაშკაცობიდან ხო აი ეგ ჩემს ცოტა რაც თქვი ანუ ეგ სიტყვა იყო არასდროს რომ ნუ დაიმსახურ ჩემს სიყვარული არის რომ დაიმსახურ ყველას ეკუთვნის რა თანაბრად რა ბელჯერ ჩამხუტებია სტუმარი რომ მოდი ჩაგეხუტო რა გინდა ჩაგეხუტო რა просто უბრალოდ ჩახუტება რა აი 15 წამიანი ჩახუტება ადამიანს იმენაშველის რა კია ჩახუტება მაგარი ის არის რა ანუ მე თავებიდან იბადები რამდენი გაბრაზებას პირდაპირ გიბრუნებს რა თუ გაბრაზება ეგენი იწყებენ ეგ ყველაფერი მოდის ოჯახიდან აბსოლუტურად რა არა ეგ ყოველ მოდის მაგრამ ბუნებრივი იმიტომ რომ ოჯახთან ანუ იმიდან მოდის ვისაც ყველაზე მეტ დროს ატარებს შენსა და ოჯახში და ვინც ანუ ხო ყველაზე მეტ დროს ატარებს რა ყოველთვის განაგებია თქვა მაგალითად ბევრჯერ ყოფილა რომ ეს სტუმრები არიან ბარში გოგო და ბიჭი და გოგო ამბობს რომ აქ კიდე დავრჩეთ ცოტა ხანი და ეს ტიპი იღებს და ესე ხელს კიდევს და წავედით და რაღაცა და უკვე ვიცი როგორ ექცეოდა მამამის დედამისი ან პირიქით კი ეგ მართალია ხო და უკვე ვიცი როგორ არის ეს ტიპი ცხოვრებაში ჩემ ის და მე ერთადერთი რაც არ მომწონს არის რომ არა ეგ არის ზუსტად ეგ არის ანუ ერთ-ერთი პრობლემა მაგაში ის არის რომ აი ძალიან დედა და მამაზე ხდება რა ანუ მარტო ეგ ურთიერთობები არა შეიძლება მაგას ასევე ანუ მეგობართან ურთიერთობა გქონდა რაღაცა ხდებიან ადამიანი პროსტო ბევრად უფრო ნიუანსურები არიან ადამიანი ბევრად უფრო ნიუანსურები არიან ვიდრე ანუ ეგ თეორია რომ დავისხამე კარგი მაგრამ დაგისხავდი არა bro დავიბენი ეხლა მე ვიბნები ძალიან მარტივად რა ანუ აი მაგით ამას გავაკეთე მინდოდა რომ გამეკეთებინა შენთვის მაგრამ აი შემოხვედი ინიციატივა. ხო, შენ ყოფილიყავი უფრო ესმის ინიციერებული ამაში რა. ჩვენ დამაბნიე რა. ჩვენ ცოტა ასოციალური ბავშვობა გქონდა, ამიტომ ეს. ხო, აი შენ ბევრი დასკვნა შეგიძლია გააკეთო. მე გავიგეთ თქვენზე ვინც ხართ უკვე შეგიძლია რა. აი მარტო რა ფეხბურთის თამაშზე FIFA-ზე რაღაცეები რო თქვი რა. ხო, ეგეც მართალია. ფეხბურთი არის ყველა სოციალური სპორტი არის ფეხბურთი. აუ ვერ ვიდა. ფეხბურთს თამაშობდი. ფეხბურთს სუკარში ვიდე. აუ ვერ ვიდანდი ვერაზდროს. და ვამტრევდი ხალხს. შენ ის ტიპი იყავი, ყველას რო ფეხებში ურტყავს ეგრე და აუ ეგ საშინელება არის. და რა ქუჩაში დაშფეხოს რა წითელი ბარათ რა პენა რაღაცა შენ. მე არაფერი. დავალება ამოცანაა რომ იმან არ გაიტანოს კარგი. აუ ეგ ძალიან ცუდია რა, ხო, ჩაჭა. მე მესწრე რას ამბობ რა. მაგრამ ყველაფერი იწყება სახიდან. აი მე გეწყვი ერთ რაღაცას რა. იმან ბევრი ოჯახის შეიძლება დააძმა ან ზოგზე ფსიქოთერაპევტს რა, იმენა გურუ მყავს ფსიქოთერაპევტი, ყოველს გიჩვენთ რომ ყავდეს ვаш ფსიქოთერაპევტის ხორებაში მაგარი რაღაცა არის. ესე იგი, ადამიანის ხორებაში 0-დან 1 წლამდე. ხო. ყალიბდება მაგის პირადი მე.
ამ ძალიან ბევრი შეგვიძლია. აი მიდი. პირადი მე რა. ვიცი ყალიბდება ეს, როცა დედა აწმენს ძუძუს თავის შვილს, ეს ნიშნავს, რომ ეს ჩემი საჭმელია, ჩემი ძუძუა, დედა ჩემი არის, გესმის? ხო. 1 წლიდან 5 წლამდე ყალიბდება პიროვნება. როგორი ჩვენ ჩამოყალიბდი 5 წლის ასაკში, ეგეთ იქნები ცხოვრების ბოლომდე და არ შეიცვლები არასდროს. აი ეს ფროიდის ის არის, დედამამას ისია, ფროიდის იმას. მაგრამ ეხლა ნახე. ფროიდი არის, მართალი ეგეც რაღაც დონეზე, მაგრამ მან საერთოდ უფრო საინტერესოს გეტყვი, რომ არის ვიღაც ტიპის უსმენდი, კაი, აღარ მახსოვს სახელი, Alex Gray, მე მგონი, ერთ-ერთი ტიპი, რომელიც LSD თერაპიას აკეთებს რა, რომელიღაცა რაც ჩვენთან ახლოს ქვეყანაში. არა, ეგ ამერიკელი, ეგ არაფერ თერაპიას არ აკეთებდა. რომელიც მე მგონი Alex Gray არის რა. თვით თერაპია. რომელიც შეიძლება სხვა სახელს ვიძახ, მაგრამ რაზრისი თუ ამიტომ ეგ იძახის რომ ვაფშე დაბადებამდე არისო რა, ანუ ეს ფროიდს ეგ შეეშალაო რომ თქვა რომ პირველიდან 5 წლამდე. ბაზარი არა. დაბადებამდე რეალურად მუცელში რო ხარ, მაშინაც და რეალურად რო დაფიქრდე, რეალურად ეგ მართლა ეგრე არის, იმიტომ რომ შემაიტა შობელი თუ ანუ მუცელში ხარ და სვავს მაინც სიგარეტზე, ან რაც თავის თავს არ ცოდებ ყობა, მაგან შეიძლება იმოქმედოს შენზე. და ანუ რეალურად უფრო ადრე იწყება, მაგრამ ეხლა ნახე, უფრო ადრე რო წახვიდე, რეალურად შენ გენეტიკაში ხო არის ინფორმაცია, ვაფშე რეალურად ანუ დაჟე შენ წიამპარს რაც დაემართა, ეგეც მოქმედებს შენზე, იმიტომ რატო გეშინია ობობების, რატო გეშინია გველის, რატო გეშინია, აი რატო გაქვს ეგ ინსტინქტები. მაგალითად მაგ აუდიო ალერგია მაქვს რა. პენოპლასტიზმა ისევ ასება. პენოპლასტი რა. აი პენოპლასტის ჭრაჭუნი რო არის. აი აქზე ხარზურად ხდება რა. აი ეს არის აუდიო. ბუშტები რო არის თუ იმ რაზეა. არა, ლეპტოპი იყიდე ან კიდე რაღაც ტექნიკა და ეს თეთრი პენოპლასტი რო ხო. ხო, აი ესეთ საშინელი ხმა. აი მე ნეიტრალური. აი მე მაგას ვიждები. ჩემი ცოლი როცა 2 სულაც იყო, მაშინ მქონდა ძალიან აქტიური პერიოდი მარიხუანის მომხმარებისა და მე ვუყურებდი scientific რაღაც გადაცემას და ასე შემდეგ და მოკლედ ეს თეორია ჩამოვაყალიბე, რომ ჩემი სპერმატოზოიდი იყო როგორც ვირუსი, რომელიც შეიჭრა ამ სისტემაში, ჩართულს ხელში. სისტემაში ხო რა, სისტემაში შეიჭრა ვირუსი და მთელი ეს სისტემა შეცვალა რა. იმისთვის რომ ეს ვირუსი გაზრდილიყო რა. და თავისთან გენეტიკური ინფორმაცია როგორ გადადის, პროსტა იმე როცა თქვენი შვილები გეყოლებათ, პროსტა დაუკვირდით, როგორ ვითარდება ადამიანი, აი თქვა დაიბადა ხო, შვილი უკვე რა. თამე დავესწარი ჩემი შვილის დაბადებას რა. და უკვე რაღაც დეტალებში ესე რო ქონდა ხელი მოგუჭული, ვნახე ჩემი ხელი ვნახე რა. და როცა სქუშულებს უყურებ, ისე ვერ ამშრე და ამას ვერ გზნობ შორიდან ესე თქვა რა. და როცა შენ ხედავ შენი შვილის ხელებს, როგორიც შენ გაქვს ისეთი ხელები და რაღაცნაირი გამოხედოს, რომ შენი გამოხედვა არის, მაგაზე პროსტა ყლევდები რა. რომ გენეტიკას როგორ შეუძლია, ჩემი წინაპარი ალბათ რომელიც ცხოვრობდა 10 საუკუნის წინ და რაღაც აწუხებდა, შეიძლება ჩემ შულზე გადმოვიდეს, ხო? აი ამ გენეტიკურ ძაფებზე. მაგრამ როგორი რაღაცა არის, შეიძლება გადმოვიდეს. აი მე რა არ მომწონს ხოლმე, ანუ აი ხო არის ფროიდის ეს და აი ვეთანხმებით მასზე ყველაფერს ხო იწყება ერთ წამამდე, მაგრამ ასევე ყოველ წამს ახლიდან იბადები და რეალურად ყოველ წამს შეგიძლია სულ სხვა მიმართულებით, ანუ ის რაღაცები მოქმედებს, მაგრამ რეალურად ის რაღაცები წარსულში არის რა, ანუ რეალურად შენ სრულიად რადიკალურად ამაში გეხმარება ფსიქოთერაპია რა. ხო, ფსიქოთერაპია მედიტაცია და მაინც გიყალიბდება. მე მაგალითად უფრო ვიღაცადეს ვთქვათ მამაოსთან ახსარებაზე. და კარგად ხდება ახსარების მერე და უხარია რომ აი ახსარება ჩავაბარა და ისე კარგად რა. ბუდე პასრალ რა, ესე იძახიან კიდე ზოგი რა. ვაა, ჩე. მაპატია კრეხელობა და რაღაცეები, ეს იუმორი არის და მე მგონი უფალს რო არ კონდეს იუმორისტები, ჩვენ არ ვიქნებოდით რა საერთოდ. რა ჯერჯერობით ჰეითერები არავინ არ ყავს ესეთი. არა, უნდა იყოს ჰეითერები, მაგაც უნდა იყოს ხო და ანუ არ ყავს. უფრო საინტერესოა. ხო და ჩვენ მარტო ლოვერები რო არიან ესეთი. ჩვენ ხო და ჩვენ იმით ხვდებით, რომ mainstream-მამდე ვერ მივახციეთ, რომ ჰეითერები არ ყავს რა პატარა underground community. ამიტომ რომ თავისუფლი მამა პეტრეს და მე ამბობ რომ პირიქით სროკი მამა პეტრეს მაგალითად აუცილებლად. მაგაზე რა ხდება? პროსტა დაკრავი, ნუ ის. პროსტა არ მე არც ვიცი რა ხდება, მაგრამ ნონკონფორმიზმით ჩავთვით უცბად რაღაცაში რა. რასაც შენ ამბობ რა. იმიტომ რომ ძალიან ბევრი პროსტა ძალიან დიდ ეგო რაც არის რა, ანუ სულ ანუ ამატებენ და სულ აი გონიათ რომ ანუ რაღაცა წარსული მოქმედებს შენზე, რაც უაზრობაა რა, ანუ ტიპები ანუ ისეთ რაღაცებს აღწევენ, ანუ სრულიად აი ყველა ანუ მინუსი რო აქვს რა. არც ერთი მე ჩემ ცხოვრებაში არ შემხვედრია აბსოლუტურად სუფთა ადამიანი იმ ხრივ რომ არაფერი არ აწუხებს არ ცხოვრებაში, არც წარსულიდან არაფერი. კი, მაგრამ ეგ ყველაფერი როგორი თემა არის? აი რა გაგრძელ. არა, როგორი თემა არის? პროსტა მე იცი რა არის? მე ვიცი აწუხებს, მე ჩემ ბავშვობა ვიცი რა.
ვერ დამალავ მაგას გესმის? შენ თუ მაგაზე თქვი რომ ეს მე არ მაქვს, ეს არ ნიშნავს რომ შენ მართლა ეს არ გაქვს. კი, მართლა, თუ იძახი რომ არ მაქვს პიკ უარესია, იმიტომ რომ მე ყურადღებას ანიჭებ რა, ყურადღება არ უნდა მიანიჭო. მაშინ მიიღო ეს ფაქტი რა შენში. ხო, პროსტა უნდა მიიღო რომ ეს არის. შენში ეს ფაქტი რა. ყველების შენ სიმაღლეში. მაგრამ ზუსტად ეგ არის რომ მეტაციას მაშინ გეხმარება მეტაციის გეხმარება მაშინ რომ პირველ რიგში აღიარო რომ არის, იმიტომ რომ თუ არ აღიარე რომ არის და მაშინ ვერ შეცვლი. ანუ შენ თუ არ აღიარე მაინც რომ ან ცუდი ტიპი ხარ, მაინც თუ ურთიერთობაში რასაც ცუდად იქცევი და შენ თავს ცუდად ექცევი, თუმცა ყველაზე დიდი ურთიერთობა შენ თავთან, შენ თავს ცუდად ექცევი, სხვებსაც ცუდად ექცევი ავტომატურად რა. ეგ არის რეალურად და რეალურად ეგეც არის, შენც რო იძახი რომ ვიღაცა ტიპი რომ თავში ყოველს რაღაცნაირად ხელს კიდებს რომ ანუ ხვდები ზუსტად რა ტიპი არის როგორც ექცევა და მშობლები ხვდები იმიტომ რომ ეგ ტიპი იგივენად ექცევა თავის თავს და რეალურად ეგ არის ყველაზე ის რომ ანუ რეალურად ტრაგედია და ის ან ჩვენ გონია რომ ვიღაცა მაინც მოძალადე არის და ანუ რეალურად რომ ანუ ვიძახით რომ ციხეში ჩასვა ამ შემდეგ და ვაიმე ეგ და ვაიმე ის და ასე შემდეგ ანუ რეალურად ყველაზე დიდი პრობლემა მაგას აქვს რა ну ეგ რა თქმა უნდა ანუ არის ანიშოს შედეგი ყველაფერს გამოუშვით ვოაროთუნიანი ყველა საქციელს აქვს შედეგი და შესაბამისად რაღაცა სამართლიანი მაინც არის ტიპი რომ ციხეში მიდის იმიტომ რომ ანუ პროსტო მოხდეს ეგ რა რა სისტემა არის მაგრამ ანუ ეხლა ყველაფერი ეგ არის საჯამებ ჩვენი პოდკასტის ერთად აი one-linerებში არ ვიცი როგორ შევაჯამეთ თან დღეს ძალიან ცოტა მეძინა და რო აზროვნებანო აი ძალიან რთულია მაგათი შემჩნევა რა როცა გამოუძინებელი ხარ ან არ გეძინა საერთოდ თქვა ცოტას ბოდავ მე გავსულ ვარ ძალიან ბევრი რაღაც მომენტში ძალიან ჰაიზე გადიხარ აი დამხოვა ასეთი რაღაც სიტუაცია რომ ინტერვიუ სამსახურში რა გავდივარ გამოუძინებელი ან არ მეძინა საერთოდ და ისეთ ინფორმაციას ვაწვდი ჩემს მომავალს და როგორია აუ ეს რა მაგარი ტიპი არის იმიტომ რომ ორგანიზმი შეიძნობს ძალიან დიდ სტრესს მით უმეტეს ტვინი ეგრევე ადრენალინი და გაძლევს ძალიან დიდ ენერგიას რომ მაგას უნდა კვდები რა აი როგორც რატომ მოწონს ბევრს ადამიანს სექსი ექსტრემალურ სიტუაციაში რა იმიტომ რომ გზნობები უფრო ძლიერი ხდება მაგ მომენტში რომ ორგანიზმი გონია რომ შენ კვდები და მაქსიმალურად ხო ეგ პრინციპი ინსტინქტ ყველაფერი არის დამოკიდებული ჩვენს ბუნებაზე რა და როცა ამბობს ადამიანი რომ მე არ მომწონს სექსი და ხორცი მე არ მჯერა მაგ ადამიანის მაგალითად რა ნუ რავი იმიტომ ეს იგი დებილი არის ეს იგი დებილი რა ეს იგი ან ძალიან გასული არის ან ძალიან სულიერ ცხოვრებაში არის გასული მაგრამ იმაზე დაგვიდი რომ შეიძლება ისეც იყოს რომ რაღაცა მინერალების და რაღაცების დეფიციტში არის რომელიც ხელს შეუშლი და რომ ჯანსაღი ბავშვი გააჩინოს იმიტომ რომ არის ეგეთი რაღაცა შენ შეგისხლის ჯანსაღი ბავშვის გააჩინაში ის რომ ხორცს არ ჭამ კი მაგალითად კი შეგისხლის შენ ის ცილები არ გექნება რომელიც შენ სპერმა შეინახავს შენ სპერმაში კი მაგრამ ხორცის გარდა შეგიძლია თევზი ჭამა შეგიძლია არა კვერცხს თუ ჭამ არა ეგ მართალია ლობიოს რო ჭამ რა ბავშვი გამიგა ლობიო ჭიდი ლობიო გამო არა სხვა შეიძლება მიიღო ყოველწლიურად თუ არ ჭამ საერთოდ ხორცს მაგრამ ანუ ხო ძალიან რთული არის ეგ არის ყველაზე დიდი პრობლემა რა ანუ იმაში გრეჩი ხაშიც არის სხვა ცილა და ბევრ რაღაცაში და კი გეთანხმე მაგრამ ეგ სხვადასხვა ცილები არის საერთოდ რა სხვა ცილები არის კი და მან ცალკე ის არის მაგრამ ძალიან ცილა არის და ხორცი სხვა ცილა ეგეც მართალია მაგრამ და ყველა ცილა რომ მიიღო ყველა ფორმის და იმის ამ უმჯობესია რომ ხო იძახენ რომ კვერცხით რო ასე ყველაზე კარგად გადამუშავდება არა ბალანსირებულად რომ მიიღო მაგრამ მაგდონალდში არის ყველაზე ბალანსირებული მან ცალკე არის კვლევები მან ცალკე კვლევებს როგორც ატარებენ როგორც ამოწმენ თვითონ აი პროტეინი თუ ეს ცილა რამდენად ხარისხიანია და ხო რო აი ვითომ არის ბოსნოვში რაღაცებში ცილა, მაგრამ არ იმდენად ხარისხიანი როგორც ხორცში. მაგას როგორც აკეთებენ, ეგ კვლევები არის რაღაც ანუ ძროხის განავალს ამოწმენ თუ რაღაც რა და ეგ კვლევები ანუ არის პრობლემური რა და მაგაზე სამწუხაროდ საბოლოო პასუხი არ გვაქვს რა. ანუ ახლა საბოლოოდ შენც ვერ ვიტყვი, მეც ვერ ვიტყვი, იმიტომ რომ ანუ კვლევები არის გაკეთებული ანუ ძროხის განავალს ამოწმენ ანუ ცილის ხარისხი შეამოწმენ. ეს არის ხალხური სანამ ადამიანის განავალს არ შეამოწმენ, არ გვეცოდი. დილით ჭამ კვერცხს, მერე ჭამ ხორცს და სავალს. ამ სახლში თუ არავინ არ არის ვეგეტარიანი, რაღაცას ვიტყვი რა. არავინ არ არის ვეგეტარიანი. მაგრამ მინიმუმ ერთი მაინც ყავს. მე დავძენ რომ მე ერთ პერიოდით ვცდილობდი ვეგეტარიანად. შენ როგორც მზარეულისთვის რა მეც არ ვითანხმობ რაღაც მხრივ ფილოსოფიურად პროსტა რომ ყველაფერს უნდა ჭამდე რა. ზოგი ძალიან რაღაცა მომს რომ აი მე თუ არ ჭამ ხორცს ესე იგი მე გადავარშინე ძროხა მაგრამ იმან ფარისელურად თქვა რომ ვითომ თავის პონჩი ეს მე ამაზე უარს ვიტყვი და მე და ამასობაში ფესტს ჭამს და ამფერებს და ყველაზე ცუდ ბოროტებს სადაც ფერმაში ამერიკაში 7000 ძროხას დღეში კლავენ იმისთვის რომ ადამიანმა იკვებოს რა და ეგეთ რაღაცა და ეგეთ ხოს ვეძახი გასტროპიდარასტებს ფაფატიეთ მე პროცესით აზრი მაქვს მე არ ვარ წინააღმდეგ არც ერთის და არც მეორეს საერთოდ
ჩემს ყველაზე ეთიკური არის რომ არ უნდა იყოს იმ ფერმაში და რომ შენს რო ხომ უნდა ყავდეს და შენ თუ ნადირობდეს საერთოდ. ეს როცა მასიური პროდუქტია. ხო, მასიური პროდუქტი. ან გაყინული და ეს არ უნდა იყოს. მოსახლეობა არის როგორც ამერიკაში თქვა 350 მილიონი და იმ ფერმებით ვერ და. აი თქვა ფერმერულ მაღაზიაში უფრო ძვირი ღირს პროდუქტი ვიდრე პროსტა მაღაზიაში. ხო. იმიტომ რომ მაგას არა გამოყენებული რაღაც უფრო მეტი პრემიქსი, გამოყენებული ყოლში არა აქვს კონსერვაცია და კიდე რაღაცეები და მაღაზიაში შენთან ყველი მოდის, თქვა გერმანიიდან მოდის შენთან ყველი, რომელიც დამზადდა შარშან. და იმდენად არის. მაგით ყოველთვის უნდა იყოს ლოკალური პროდუქტი, მას ყოველთვის დაგთხოვ პოდკასტზე. უნდა იყოს არჩევა ახლოს შენთან თუ რაც რაღაცა რეგიონში თორ მაგ რეგიონიდან მოდიოს კონდონტო რომ პრობლემა ნაკლები არის. აი მაგალითად ქართულ პროდუქტს აქვს ერთი პრობლემა რა, გემრიელი არის, მაგრამ უშნო არის. აი მახინჯი პროდუქტი არის რა. პიტნა არის ძალიან გემრიელი, ძალიან არომატული, მაგრამ მახინჯი პიტნა არის და კოქტეილს ვერ მორთავ, იმიტომ რომ ჩვენ მაგალითად ყიდულობთ ჰერბიას პიტნა, ხო იცი? ხო. ჰერბიას პიტნა. ჩვენ შევდივართ კარფურში და გუდბულში ერთდროულად და რაც არის თაროზე სულ ყიდულობთ ამ პიტნას. პროსტა რაც არის სულ ყიდულობთ. რომ მე 1 კილოგრამი პიტნისგან გავაკეთოთ 100 გრამი ყველაზე ლამაზი თავები ამ პიტნის გესმის რომ მე კოქტეილში ლამაზად ჩავდოთ ეს თავი ხო რა მართლა დრამე არ არის რომ გააკეთონ ეს ლამაზები რა შეშენს ლამაზი რომ გააკეთო რა არის საჭირო მაგისთვის არ ვიცი შერჩევა პროსტა არ ვიცი აზრი არა სელექცია რაღაც დაარჩეს ხარ აქვს ხა ხო ისრაელში ესე იგი ისრაელი იმდენად მაგარი ქვეყანა არის ხო არის უდაბნო 99% ისრაელი არის უდაბნო რა და ტიპები ისეთ მაგრა რაღაც მოიფიქრეს 60-იან წლებში მაგათმა რა წვეთოვანი მორწყვა ხო მაგათმა მოიგონეს რა ხო მაგათმა მოიგონეს რა უდაბნოში ზრდიან ყველაზე ლამაზ და გემრიელ პიტნას ისრაელში ეგრე არის ყველაზე რთული ჩელენჯები ვისაც აქვს ეგენი იგონებენ ხოლმე ყველაზე ეფექტურ საშუალო ხო ჩვენი ქვეყანა ესე იგი ბოლო 100 წელიწადზე საქართველოს იყო განებივრებული საბჭოთა კავშირი ეგა პრობლემა როცა გახდნენ ეს ღიპიანი გრუზინები გახდნენ ყველა პრინციპში რა ხო ნუ პრობლემა არის ან თესლს პროსტა გადააგდებ რაც იზრდება პრობლემა არის რომ შენ არ სწავლ ყველაზე ეფექტურად როგორ დარგა ყველაზე ეფექტურად როგორ სადმე ხა მართლა ისრაელის ტერიტორიაზე იქ ვიქნებოდ როგორც ებრაელები პირველ რიგში როგორც აი ისრაელის პირველში გაზის იმაში ჩაგვსვან იმიტომ რომ ებრაელები მეორე აი ჰეითერები ახლა გავაგუჩდება ქავდა რო არისო რა ზუსტად იგივე ძალიან დიდ პატივს ვცემს ისრაელის სახელმწიფოს მაგათი სახელმწიფოებრივი იდეოლოგიის გამო პირველ რიგში ცოტა საეჭო ვა შენ მე მგონია დავხუროთ პოდკასტი თორე უკვე ვაისი მართლა უნდა მივედით ბოლომდე მე მგონია სამღლად ანუ არც კი თუ რაღაც ძალიან სათქმედი გაქვს თქვი მაგრამ არა ოკეი არა ბოლოს ის როგორც სამო ჩემი ფსიქოთერაპევტი ძიმე დავსვათ და მე გავაგრძელოთ უგნებო კაი გავთქვა მოკლედ, მაგრამ ძიმემდე კი შეკითხვა არის. კითხვის ნიშანს ვსვავ და მე არა, ეგეთი ბევრს უნდა გაჩვენო. ვინმეს თუ აინტერესებდა, იცის, ის რა ქვია, ეგეთი სეგმენტი გვაქვს, რომ ვიძახით რამე კარგს. ბოლო მომენტი ეგ არის, რომ რამე რაც შეგვემთხოვა. ბოლო კვირას რაც შეემთხოვა, კარგი, ნუ შეიძლება უფრო დიდი ხანს გათვალო, ან რა შეიძლება ისე რა კარგიც იყოს, მაგრამ ანუ რამე კარგი, პოზიტიური ნოტით დავამთავრებთ რა. ხო რა თუ შენ დაიწყოს დაიწყოს. გაქვს რა მოფიქრებული. არ აქვს ნუ კაი. არ უცებ, მანახეთ მაგალითი რა. კარგი. მოვედ რა მოხდა კარგი ამ კვირაში. კამერა დამბრუნეს, ხო ეს კამერა არ გქონდა ძალიან დიდი ხანი, რა ვიცი, 2 თვე აკეთებდნენ ამ კამერას რა. მაგრამ უფასოდ გააკეთეს, ეგ საოცრება არის. მოვედ ეგით რაც არ წარმომედგინა, მაგრამ ანუ გარანტიას ჩაწერეს, უც არ იყო რეალურად, იმიტომ რომ დეფექტი იყო ქარხნული რა და ანუ უცხოეთში ვიცოდი რომ აკეთებდნენ უფასოდ, მაგრამ ნუ აქ რო გააკეთეს საოცრება არის, ხა კამერა გვაქვს, ვიდეოენი პოდკასტები გვექნება. და რა ვიცი, სხვა რა ხდება. რა ვიცი, ისე მიდის რა. აი, ვატოს ცოტა მონოტონური ცხოვრება. ის ჩვეულებრივად. ჩემი მონოტონური ცხოვრება იმით დაირღვა, რომ ხო ერთი გიტარა ჩამომივა 22-ში, რაც ძალიან მიხარია და მაგას გარდა ერთ ჩემ ახლობელ ადამიანთან ერთად მოვინახულე თბილისის ზღვა ღამით. აუ, ეგ მაგარი სანახაობა არის, თან როცა ღრუბლები არა, მე ერთხელ მარსი და ვენერა დავინახე. და დავინახე ანდრომედას. არა, ისე და ანდრომედას დავინახე. ანუ ჩანს გალაქტიკას დავინახე რა, ანდრომედა ჩვეულებრივად. კი, ჩანს ხო. ანდრომედა რაღაც ის არ არის? გალაქტიკა. ყველაზე გალაქტიკა. Mass Effect-ის ერთ-ერთი. ხო, ნაწილი. ერთ-ერთი. არ მიყვარს ეგ თამაში. არა, საერთოდ არც ერთი. Mass Effect-ი არც მე. აუ, აი, რომელიღაცა მე მიყვარს უფრო რეალისტური თამაშები რა. აი ბოლო ყველაზე იყო Red Dead Redemption-ი და ის მინდა ეხა ვითამაშო, მაგრამ ჩემთვის ვერ ვწვი რა, რომ მეთქი არ მინდა PlayStation. მაგაზე გამახსენე თამაშებზე. Ghost of Tsushima.
Ghost of Tsushima, ეგ რომელი არის? რაც იტრო დადიხარ ჩანთი? აი სამურაიზე არის. აი იაპონიას როცა შეეყარნენ მონღოლები. Sekiro's კონტი არის? ამან Sekiro ვიცი მე მაგრამ. არა, ის არის მესამე third person. ხო რა. აი, მაგაზე გამოსანა თამაშზე Among Us-ი ვითამაშეთ. ამ წინაზე რო ჩავწერეთ პოდკასტი, ჩვენი სერვერი დავანაუნსეთ Discord-ის რა და Among Us-ი ვითამაშოთ ხო რა. ჩვენ subscriber-ები. შემოვიდა, ანუ მაგ დღეს ვითამაშეთ თამაში რა და ანუ ორი გუგა იყო შემოსული და მეორე სახელი არ ვიცი. რას თამაშობდით? Among Us რო არის ხო? ყველა რო თამაშობს რა, ანუ იმპოსტერი რო ხარ, ტივები რო დადნენ. მაფიოზობანა კოსმოსში ჩათვალე ეგეთ რაღაც. კი, და online რა, просто ტივებთან. და ნუ ისე boring არის ხომ chat-ში როცა წერ რა, მაგრამ რა ყველა ლაპარაკობდით ქართულად და ჩავიწერე, მაგრამ ცოტა ბანძი sound quality იყო, იმიტომ რომ ყველას კაი მიკროფონი არ აქვს. ჩვენ gaming channel-იც გვაქვს იდეაში უფუნქციო, მაგრამ უფუნქციო. ეხლა ჩემი საყვარელი თამაში არის Sandbox Universe. Sandbox Universe. ამ სმენია ვიღაცა ხო, აი просто სიმულაცია არის სამყაროსი galaktikების და რაღაცეების და უცბად რო გაქრეს მზე რა მოხდება და უცბად რო ეს მაგნიტური ველი რო წყდება და просто რო იშლება ეს პლანეტები რა. ან single player აცერთო? Single player არის. просто სიმულაცია არის და ambient მუსიკა უყურებ შეიძლება 1-3-4 საათი ჩარჩე მანდ რა. მაგარია. ამ სიმულაციებში. კაი, მე ვიტყვი მაშინ. პოზიტიური ჩემს ცხოვრებაში მოხდა ის რომ ყოველთვის მიხარია, როცა გეგმურად ყველაფერი ხდება, რომ მე ვეტევი ჩემს ტაიმინგში, როცა მაგ რაღაც დაგეგმილი დღის განმავლობაში ყველაფერს ვასრულებ და მე შემიძლია მშვიდად წყარად წავიდე სახლში და დავისვენო. ჩემს ყოველდღიურობას ვავსებ რაღაც გეგმური, ესე გეგმაში შევასრულო, ესე ყველაფერი კარგად არის რა. და რა ვინ? ჩვენი არა, მაგას რაჯობს. რა ვიდეში მოვჩით. ხო, რავი, ამ ნოტაზე დაგემშვიდობებით მსმენელებს და მადლობა რომ გვისმენთ, რა თქმა უნდა, მადლობა ჩვენს სტომარს და დიდება საქართველოს რა. ბევრი რამე გავიგეთ. დიდება საქართველოს, დიდება. ნახვამდის. კაი, მოჩე პოდკასტი.